მოგესალმებით. Pirvelis ეთერში ახალგაზრდული პოლიტიკური დებატები. ეს არის სივრცე, სადაც ყოველ შაბათს 7:30-ზე პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების ან ფრთის, ან უბრალოდ ახალგაზრდები ერთმანეთს დაუპირისპირდებიან იმაში, თუ ვინ უკეთ წარმოადგენს საქართველოს მომავლის ხედვას ამა თუ იმ თემის გარშემო. ეს პროექტი კარგ 10 წელია მიმდინარეობს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი არის ამ პროექტის ავტორი, თუმცა წელს მან კიდევ ახალი მასშტაბები შეიძინა ტელეპირველთან და რადიო თავისუფლებასთან თანამშრომლობის შედეგად USAID აფინანსებს ამ პროექტს და ახლა მოდი გაგაცნობთ ჯერ თუ ვინ მიიღებს მონაწილეობას დღეს დებატებში. ერთი არის სამოქალაქო მოძრაობა, გთხოვთ გამოგბრძანდეთ. თამარ თედიაშვილი, გვანცა ჩოგოვაძე, ვახო ბოლოთაშვილი, რატი თეგერაშვილი და ზურა თეგერაშვილი. სამოქალაქო მოძრაობა სახელით არ გეცნობათ, ალექსანდრე ელისაშვილის მიერ დაფუძნებული მოძრაობა არის და გირჩის ახალგაზრდები გამოვენახლა, ანა ჩიქოვანი, ბადრი გრიგალაშვილი, ცოტნე კობერიძე, როკო მწყერაშვილი და მირიამ ბეჟიტაშვილი. დრო გაგაცნობთ ასევე თამაშის წესებსაც, იმიტომ რომ თამაშია საინტერესოა, მიუხედავად იმისა, რომ საქმეც შეეხება. თუმცა დღეს გეტყვით, ჯერ გეტყვით დღეს რა გვაქვს დებატების თემა, არის ჰაერის დაბინძურება. საინტერესო უნდა გამოვიდეს. ჩვენი ექსპერტები არიან თამარ ჩიქოვანი, ჟურნალისტი, მამუკა სალუქვაძე, SIT ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი, დავით ძიძიშვილი, მასობრივი კომუნიკაციის სპეციალისტი და მანანა ქოჩლაძე, მწვანე ალტერნატივიდან. როგორც ხედავთ, ექსპერტი ყავს 4. სულ შეიძლება რომ ხმა გაიყოს 2-2-ზე იყოს და ხშირად ასეც ხდება ხოლმე. მეხუთე ხმა არის თქვენი ინტერაქტივის ნომერი გამოჩნდება ცოტა ხანში, ვიდრე გამოჩნდება გეტყვით, ეს არის 2033201 თუ მხარს დაუჭერთ სამოქალაქო მოძრაობას, 033202 თუ მხარს დაუჭერთ გირჩს და ყოველჯერზე გთხოვთ, რომ არ პოლიტიკური სიმპათიებით არ იხელმძღვანელოთ, არამედ დაუგდეთ პური რას ამბობენ და იმის მიხედვით მიიღეთ გადაწყვეტილება. ეს რა თქმა უნდა პოპულარობის შეჯიბრი არ არის და თვითონ ახალგაზრდებსაც დაუფასდებათ ის თუ როგორ მოამზადეს თემა. ესე ვაკეთებთ, ჯერ არის თემის წარდგენა, შემდეგ დებატები გაიმართება, ბოლოში ექსპერტების შეკითხვები იქნება. გზადაგზე გეტყვით თუ რა და როგორ მოხდება. დავიწყებთ თემის წარდგენით. ეს არის სათაურიდანაც მიხვდებით რა არის. წინასწარ მომზადებული პოზიცია ახალგაზრდების მიერ 5 წუთი აქვთ მათ ამათთვის და გადაცემის დაწყებამდე შევჯერდით ასე რომ გირჩი დაიწყებდა. ასე რომ, რა ვიცი, გთხოვთ, ბრძანდეთ. წამზომი ჩაირთვება და ბოლოში 5 წუთი რომ ამოიწურება, ზუსტად შეგაწყვეტინებთ წამი წამს. კი ბატონო. ახლა გისმენთ. მე შეიძლება თუ დაიწყო. პირველ რიგში მოგესალმებით, მე გახლავართ ბადრი გრიგალაშვილი და წარმოვადგენ პოლიტიკურ პარტია გირჩს. როგორც მოგესალმებათ, ჩვენი სადებატო თემა გახლავთ გარემოს დაცვა და ზოგადად ჰაერის დაბინძურების პრობლემა ჩვენ ქვეყანაში და ზოგადად ჩვენ გარშემო მსოფლიოში. პირველ რიგში მინდა საუბარი დავიწყო იმ პრობლემაზე ზოგადად რაც უკავშირდება ჰაერის დაბინძურების პრობლემას და ბუნებრივია ჩვენ პარტიასაც ამ საკითხზე გვაქვს ჩვენი პოზიცია. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული პრობლემა შედგება თავისთავად 2 კომპონენტისგან. პირველ შემთხვევაში ჰაერის დაბინძურება არსებობს მსოფლიო მასშტაბით, მსოფლიო დონეზე, რასაც მეორენაირად უწოდებთ გლობალურ დათბობას, რაც ნიშნავს, რომ ჰაერში არსებობს სხვადასხვა მავნე ნივთიერებები მსოფლიო მასშტაბით, სადაც საქართველოს წილი არის ძალიან მცირე, კერძოდ კი 0.08% არის ის შემადგენელი ნაწილი, რაც ჩვენ შეგვაქვს ასე რომ ვთქვათ, მსოფლიო მასშტაბით ჰაერის დაბინძურების პროცესში. მეორე ნაწილი ეს არის უშუალოდ ლოკალურ დონეზე, ქვეყნის დონეზე, ქალაქის დონეზე, კონკრეტული დასახლების დონეზე, სადაც არსებობს ასევე ჰაერის დაბინძურება, ეგრეთ წოდებული smog ნარჩენები ჰაერში, რომელიც თავისთავად შედგება სხვადასხვა მავნე ნივთიერებისგან, როგორიცაა მტვერი, როგორიცაა ნახშირორჟანგი, მან მაგალითად როგორც არის სხვადასხვა აზოტის ოქსიდები. პირველ შემთხვევაში რაც შეეხება გლობალურ პრობლემას, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ქვეყანას ვინაიდან აღნიშნულ პრობლემაში ძალიან პატარა პროცენტი უკავია, ამიტომ აბსურდული იქნება იმას საუბარი, რომ ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, როგორ უნდა გადავჭრათ მსოფლიო მასშტაბით გლობალური დათბობის პრობლემა, შესაბამისად ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, ლოკალურ დონეზე როგორ მოვაგვაროთ ჰაერის დაბინძურების პრობლემა, რომელიც ჩვენი აზრით არ არის ეკოლოგიური კატასტროფის დარქმევის საფუძველი, ესე რომ ვთქვათ და ჩვენ ქვეყანაში ადამიანები არ იხოცებიან, ესე რომ ვთქვათ, ცუდი ჰაერის გამო. ჩვენი აზრით აღნიშნულ პრობლემას თავისი გამომწვევი მიზეზები აქვს, რომელიც კავშირში საბოლოო ჯამში არის სიღარიბესთან, იმასთან რომ ვარდღარიბები ადამიანებს აქვს ცოტა ფული. ბუნებრივად ჩდება კითხვა რატომ?
რა შუაშია სიღარიბე ცუდ ჰაერთან. იმ შუაშია რომ ჩვენ ქვეყანაში რეგისტრირებული ავტოსანტრანსპორტო საშუალებების დაახლოებით 30% არის 20 წელზე მეტი ხნის და ვერ უძლებს კრიტიკას ეკოლოგიური პრობლემების თვალსაზრისით. იმ კავშირშია რომ ჩვენი ქვეყნის დაახლოებით 30% მოსახლეობა ჯერ კიდევ შეშაზე თვება. მხოლოდ შეშა არის მათთვის გათხოვის ერთადერთი საშუალება, რასაც თავისთავად წვლილში აქვს ჰაერის დაბინძურების პროცესში. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ჰაერზე ახდენს ზეგავლენას, ეს არის ელექტროსადგურები, კერძოდ კი თბოელექტროსადგური, ვინაიდან ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა. არ გვაქვს ისეთ იმის ფუფუნება რომ გადავწყვიტოთ ესე რომ ვთქვათ განახლებადი ელექტროენერგიის ქვეყანაში შემოდინება როგორც არის მზის ენერგია როგორც არის ჰიდროელექტროსადგურები საბამისად ჯერ ჩვენ კიდევ ვიყენებთ ნახშირს იმისთვის რომ გამომიმუშაოთ ელექტროენერგია იმის გამო რომ ვართ ღარიბები და ეს არის იაფიეს პროდუქტი და არ გვაქვს საშუალება მეტ ფული გადავიხადოთ ზოგადად ენერგეტიკის სფეროში რაც შეეხება იმას თუ როგორ უნდა გავდიდეთ და როგორ უნდა დავახციოთ თავი ეს ვთქვათ ამ სიდუხჭირეს იმისთვის რომ საბოლოო ჯამში ეს აისახოს ზოგადად ჰაერის დადებით შედეგებზე და იმაზე რომ ადამიანების სიცხლის ხანგრძლივობა იყოს უფრო მაღალი ვიდრე ეს არის დღეს საქართველოში შედარებით განვითარებული ევროპის ქვეყნებისგან. რა არის ეს კონკრეტული ნაბიჯები, რა გაგვამდიდრებს? ჩვენი აზრით ეს არ არის რეგულაციები, ეს არ არის რაიმე საკრძალვა და შეზღუდვები. პირიქით, ჩვენ მიგვაჩნია რომ მეტი თავისუფლება არის სწორედ ამ ყველაფრიდან გამოსავალი. ჩვენ მიგვაჩნია რომ ჩვენ ქვეყანაში უნდა დავამთავროთ ერთხელ სამუდამოდ სოციალიზმი და გადავიდეთ თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე, რაც პირველ რიგში გულისხმობს პრივატიზებას, გაყინული აქტივების დაბრუნებას, რომელსაც დღეს სახელმწიფო და კერძოდ ეკონომიკის სამინისტრო ესე რომ ვთქვათ, აზის კრუხივით დაახლოებით 75% არის ჩვენი ტერიტორიის ამგვარი და უნდა განვაკერძოთ ეს ერთხელ სამუდამოდ და ბოლშევიკების წართფეული ქონება უნდა დაუბრუნოთ მოქალაქეებს. მეორე და მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენი აზრით ეს არის საგადასახადო სისტემის შეცვლა და გადასახადების შემცირება, რაც თავისთავად გამოიწვევს სამთავრობო ხარჯების კლებას 35%-დან მთლიანში დაპროგრამებთან მიმართებით 35%-დან 20%-მდე. ანუ სახელმწიფო ჩვენი ჯიბის ყოველი 100 ლარიდან ვეღარ ამოიღებს 35 ლარს და ეს ციფრი, ეს რიცხვი პირველ ეტაპზე ჩამოვა ესე რომ ვთქვათ 20 ლარამდე, რაც ადამიანებს მიცემს ამოსუნთქვის საშუალებას და მთავრობა ვეღარ დახარჯავს ჩვენ ფულს ისე როგორც თვითონ წარმოუდგენია. ჩვენ გადავწყვეტ მოქალაქეები რაში დავხარჯოთ ფული. რაც გააკეთა ირლანდიამ, დაწია სამიწარმეო გადასახადი და 2015 წელს ჰქონდა 25%-იანი ეკონომიკური ზრდა, რაც მინდა გითხრათ რომ ეს ვთქვათ ინდიკატორი არის იმის თუ რა შედეგები მოაქვს ზოგადად საგადასახადო პოლიტიკის შეცვლას. შედეგად ჩვენ ველოდებით იმას რომ ადამიანები იგრძნობენ მეტ კეთილდღეობას, მათ გაუჩნდებათ მეტი ფული და რაც ჩამოთვალე ჰაერის დაბინძურების ის პრობლემები საბოლოო ჯამში კავშირშია ზოგადად მცირე ფულთან. ამიტომ ჩვენ გვჭირდება გამდიდრება და ეს არის ჩვენი ერთადერთი სწორი ხედვა. მადლობა. სამოქალაქო მოძრაობას უხმობთ მიკროფონთან, თქვენს 5 წუთი გაქვთ ზუსტად. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, მოწვეულ ექსპერტებს, ოპონენტ გუნდს. მე გახლავართ თამარ თედიაშვილი. დღევანდელი სადებატო თემა გახლავთ ჰაერის დაბინძურება, ხოლო ჩვენი გუნდის დეფინიცია თბილისში ყოფილი საწარმო ტერიტორიების, ანუ ბრაუნფილდების პრივატიზება გამწვანების პროექტებისთვის. პირველ რიგში განსაზღვრავ რა არის ბრაუნფილდი. ბრაუნფილდი ეს არის ყოფილი საწარმო ტერიტორიები, რომლებიც ფუნქციონირებდა წარსულში და ამჟამად არის გამოუყენებელი. პრობლემა რომ უმწვავესი ამაზე ყველა ვთანხმდებით, მსოფლიოში ყოველი მე-9 სიკვდილი უკავშირდება ჰაერით დაბინძურებით გამოწვეულ დაავადებებს. 2016 წლის მონაცემებით ყოველ 100,000 მოსახლეზე საქართველოში ჰაერით დაბინძურებით გამოწვეული დაავადებებით სიკვდილიანობა იყო ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. თბილისი არის ევროპის დედაქალაქებს შორის მესამე ყველაზე დაბინძურებული დედაქალაქი და 300%-ით აჭარბებს დაშვებულ ნორმას. ჰაერის დაბინძურების წინააღმდეგ ბრძოლაში მწვანე საფარის მნიშვნელობა არის უპირატესი. ტყის საფარს შეუძლია რომ შთანთქოს დამაბინძურებელი გაზები და ბუნებრივად გაფილტროს აღნიშნული გაზები. შემდეგ საჯარო სივრცეებში ფაქტობრივად ამის ალტერნატივა არ არსებობს მწვანე საფარით პრობლემასთან ბრძოლის. თბილისში მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიხედვით მწვანე საფარის მოცულობა არის 5-6 კვადრატი ერთ სულ მოსახლეზე და ეს მკვეთრად ჩამორჩება საერთაშორისო ნორმით დადგენილ 15 კვადრატს. ასევე არსებობს სხვა ურბანული ინდიკატორიც მწვანე საფარის ზომის გაზომვის საერთაშორისო ეს არის ის რომ თითოეულ ადამიანს 10-15 წუთის სავალზე უნდა ჰქონდეს მწვანე სივრცე და
ვიცით, რომ ეს თბილისში განსაკუთრებით არ არის. გამწვანების აღნიშნულ პრობლემასთან ბრძოლა უნდა დავიწყოთ მიზეზებით. მიზეზი არის ძალიან ბევრი და ეს არის კომპლექსური პრობლემა. მათ შორის არის სახელმწიფო პოლიტიკის არარსებობა და გაუმართავი ავტოტრანსპორტი, ქაოტური მშენებლობები და ასე შემდეგ. მიზეზის გადაუჭრელობის შემთხვევაში ჩვენ შედეგად მივიღებთ ყოველწლიურად უფრო და უფრო გაზრდილ დაავადებებს ჰაერით დაბინძურებით გამომწვევი მიზეზით. რას ვაკეთებთ ჩვენ და რა არის ჩვენი გეგმა გამოსავალი? აღნიშნული პრობლემისგან ჩვენი გეგმა გამოსავალი არის ბრაუნფილდების გამოყენება, როგორც შესაძლებლობის გამოყენება ერთი მხრივ მწვანე საფარის ზრდისთვის და მეორე მხრივ ეკონომიკური სარგებლის მიღებისთვის ქვეყანაში. თბილისში ბრაუნფილდების ტერიტორია არის დაახლოებით 2000 ჰექტარზე მეტი. ეს იყო თავიდან ქალაქის გარშემო ტერიტორია და შემდეგ ქალაქის ზრდასთან ერთად ნელ-ნელა მოექცა ქალაქის შუაგულში. შემიძლია გითხრათ, მათ შორის ესეთი ტერიტორია არის ისანში, ყოფილი თავდაცვის სამინისტროს ტერიტორია, ასევე არსენალის მთასრულად და ასე შემდეგ. რას ვაპირებთ ჩვენ პირველ რიგში უნდა მოხდეს ბრაუნფილდის ტიპის ტერიტორიების აღრიცხვა და სტატუსის მინიჭება, უნდა განსაზღვროთ რამდენი პროცენტის გამოყენება შეიძლება გამწვანებისთვის და რამდენი პროცენტი უნდა გამოვიყენოთ სამეურნეო მიზნებისთვის. მეორე ნაბიჯი იქნება სამეურნეო მიზნებისთვის გამოსაყენებელი ბრაუნფილდების პრივატიზება დაჩქარებული წესით, ასევე უნდა მოხდეს მარკეტინგის კონცეფციის შემუშავება, რათა უფრო მიმზიდველი იყოს კერძო სექტორისთვის და რატო იქნება ასევე მიმზიდველი ჩვენი პროექტი მსხვილი ინვესტორებისთვის. მსხვილი ინვესტორებისთვის ამ გეგმით ყველა საკომუნიკაციო ნებართვა იქნება უფასო. შემდეგი ნაბიჯი არის გარემოსდაცვისა და ეკონომიკის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბაზაზე ფონდის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს პრივატიზებიდან შემოსული თანხების აკუმულირებას, შემდეგ გამწვანების სტრატეგიის დაგეგმვას და გამწვანების განხორციელებას. რა დაჯდება პროექტი? პროექტს არ აქვს განსაკუთრებული ღირებულება, ადმინისტრაციული და სახელმწიფო ხარჯებით ჩამოიფარგლება, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ გამწვანების ხარჯებს, შემიძლია არსენალის მთის მაგალითზე გითხრათ, რომ 1 ჰექტარი ღირს 1 მილიონი ლარი და გამწვანება გვიჯდება 240.000 ლარი, რაც მკვეთრად განსხვავდება დამეთანხმებით. უპირატესობები პირველ რიგში, ანუ რა შედეგს მივიღებთ ამ აღნიშნული პროექტის განხორციელების შედეგად. ქალაქში გვექნება გაცილებით მეტი მწვანე საფარი, შესაბამისად შემცირდება ჰაერის დაბინძურება და გვექნება ნაკლები დაავადება ამ მიზეზით გამოწვეული. ქალაქში გვექნება ორჯერ მეტი მწვანე საფარი და გვექნება ბუნებრივი ფილტრაციის მეტი საშუალება. გამწვანების კოეფიციენტით მიუახლოვდებით საერთაშორისო სტანდარტს. ასევე უსახური ბრაუნფილდების ნაცვლად გვექნება ახალი ბიზნესები, ახალი სამუშაო ადგილები, მწვანე ტერიტორიების ირგვლივ მოიმატებს უძრავი ქონების ფასი და რეკრეაციული ზონები გაიზრდება. შევაჯამებ რამდენიმე სიტყვით ჩემს გამოსვლას. სახეზე გვაქვს ერთი მხრივ ძალიან მწვავე პრობლემა, რომელიც იწვევს ყოველდღიურად უამრავი ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის ხელყოფას და მეორე მხრივ გვაქვს ბრაუნფილდები, როგორც შესაძლებლობა შევქმნათ სარეკრეაციო ზონები, ახალი სამუშაო ადგილები, გავამწვანოთ და ნაკლები ადამიანი მოკვდეს მკვლელი ჰაერით თბილისში. ეს არის გეგმა თბილისის მაგალითზე, მაგრამ ზუსტად ჩვენი გეგმა იმითიც არის კარგი, რომ შეგვიძლია ყველა ქალაქში, ყველა დიდ ქალაქში გამოვიყენოთ იგივე გეგმა საქართველოში. გმადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა ორივე გუნდს. ვინც პირველად გვიყურებთ, შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, ანუ ესაც დებატებთან ქონიათ შეხება, სხვადასხვა ფორმატის არსებობს, მსგავსი ტიპის თამაშები. ეს არის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ შემუშავებული სპეციალურად საქართველოსთვის დებატების ფორმატი და ახლა ამ ფორმატის მიხედვით არის ჯვარედინი დაკითხვის დრო. ჯვარედინი დაკითხვა მუშაობს ასე, თითო გუნდი თითო წარმომადგენელს გამოაგზავნის 3 წუთი არის კითხვა-პასუხისთვის. სამოქალაქო მოძრაობა დასვამს პირველი შეკითხვას, ასე რომ კითხვის დამსველი გამოუშვით და ასევე შეგახსენებთ წესს, რომ თუ კითხვის დამსმელი ამბობს, რომ მიიღო პასუხი შეკითხვაზე, მოპასუხე აღარ პასუხობს და შემდეგზე გადავდივართ. გამარჯობა. ახალგაზრდული სამოქალაქო მოძრაობა. რამდენიმე კითხვა მაქვს. პირველი რაც არის, რომ თქვენ თქვით, რომ ჩვენი ქვეყნის წილი მსოფლიო მასშტაბით ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით ძალიან დაბალია. ხომ ასეა? ცოტა რომ დამიკონკრეტოთ, შეიძლება რომ ვერ გავიგენ, ძალიან დაბალი რამდენი არის მაინტერესებს და რაღაც 0.018 ახსენეთ, რომელიც საერთოდ მოცემული არ გაქვთ თქვენს кейსში. და გადამოწმებაც არ შეგვეძლო რა, ანუ შემდეგში რომ გაითვალისწინოთ, რომ ისეთი ინფორმაცია შეაწერეთ, რომელიც გადამოწმება შეიძლება. რო ვერ გადავამოწმეთ, ეს მართალია თუ თქვენ მოიგონეთ, ვერ გავიგეთ და ხო ხვდებით. ან კითხვას დამისვამთ. კი, კითხვა ეს არის, რამდენად დაბალია სოფლიოში, ანუ რაზე დაყრდნობით ვეუბნებით ამას. როკომ წერაშვილი გირჩი მოგესალმებით. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიხედვით 70 ადგილზე ვართ სოფლიოში საქართველოს ჰაერის დაბინძურების მიხედვით, ხოლო თბილისი არის
ჰაერის დაბინძურების მაჩვენებლის მიხედვით ვართ 79-ე ხო, ანუ აფრიკული ქვეყნების გვისწრებს და ამავდროულად ხო, აფრიკული ქვეყნები სადაც ხე საერთოდ არ არის ალბათ. ჩვენი დაბინძურებით. მაგათ რა ქვეყნები გვიწრებს, რომ ითხრათ? ამ 70 ჩვენ წინ ვინ არის? აი განვითარებული ქვეყანა რომ პოლონეთი მაგალითად. პოლონეთი გვიწრებს ჩვენ? Yes, პოლონეთი არის პირველ სამეულში დაჟე ჰაერის დაბინძურების. შეიძლება ბოსნია და ბულგარეთს ამბობ. პოლონეთი არის. ევროპის რამდენიმე ბევრი წამყვანი ქვეყანაც არის და ასევე არის აფრიკის ქვეყნებიც. გვასუხობთ თქვენს კითხვაზე პასუხს. აი, შემდეგ კითხვა ასეთი არის. რაც შეეხება 0.18% ეს არის ჩვენ რო შევხედოთ სოფლიოს ეკონომიკას 85 ტრილიონი გვაქვს. 8% არის მთლიანად სოფლიოს მასშტაბით ენერგეტიკის ზომა და ჩვენი ენერგეტიკის ზომა არის 0.18 და ამიტომ არის ძალიან უმნიშვნელო. ტერიტორიიდან გამომდინარე, ჩვენ ზოგადად ტერიტორია ვარ და შეიძლება ძალიან ცოტა დაბინძურება შეგვაქვს ზოგადად სოფლიოში, შეიძლება ესეც იყოს, ხო? ერთ-ერთი მთავარი განპირობებელი. ხო შეიძლება? მე არ მესმის როგორ შეიძლება ხეების არა, პატარა ტერიტორია ვარ, ძალიან ცოტა დაბინძურება გვაქვს და ცოტათი ვაბინძურებთ სოფლის, იმიტომ რომ პატარა ტერიტორია ვარ. ხო შეიძლება ესეც იყოს. ანუ ჩვენ მაგ გლობალურ პრობლემას გლობალურად ცოტათი ვაბინძურებთ სოფლის, იმიტომ რომ პატარა ვარ. კი. ხო, ანუ ერთი კითხვა მაქვს კიდევ. ანუ ძალიან ცოტა ადამიანი კვდება ჰაერის დაბინძურებით საქართველოში. ანუ ხო კვდება. ანუ მე ბედნიერი რატომ ვარ, რომ ცოტა ადამიანი კვდება. სადღაც კვდება 3000, ჩემთან 1500 სიტყვაზე. და ანუ 1500 ძალიან ბევრი. ანუ ეგ მაჩვენებელი იმდენად უმნიშვნელოა. ანუ ერთი 3000 კვდება, ჩვენთან 216 წლის მონაცემებით 3000 მოკვდა. რატო ვარ ბედნიერი, რომ ჩვენთან 3000 მოკვდა და ზიმბაბვეში 4500. ვერ მეტყვით ვერცეთ კავშირს ან კორელაციას როგორ უნდა დაადგინოთ ეგ რაღაც ეხლა. არა, მე ვერ გეტყვით, არა, მე თქვენ უნდა მითხრათ. ხო, ანუ თქვენ რომ მეუბნებით, ანუ რა იწევს იმ ადამიანების სიკვდილს კონკრეტულად ან ჰაერში რა მაჩვენებელი ან რა აი მაგას ვერ მეტყვით და შეუძლებელია საერთოდ ეგ მაგ თეზისის ეხლა თქმა. არა, შეუძლებელი თუ არ მაშინ არ უნდა ისაუბროთ ამ თემაზე, თუ შეუძლებელი არის ამ თემაზე. თქვენ ამბობთ თქვენ რომ სიკვდილიანობა ძალიან დაბალია. მე გეუბნებით რომ ანუ ჩვენთან დაბალი არ არის საკმაოდ მაღალი და ვინმესთან შედარებით თუ დაბალია სიკვდილიანობა ჩემთან ეს არ მაბედნიერებს მე იმიტომ რომ არის სიკვდილიანობა და თქვენ გიწერათ აგრო 400000 ადამიანი მოიხმარ შეშას ხო ამ შეშის მოხმარების გამო რომ ჰაერ დამიძურდება დრო გავიდა მადლობა ორივეს მადლობა და ახლა იგივეს გავაგრძელებთ იმავეს გავაგრძელებთ თუმცა შეკითხვებს დაცვამს გირჩის წარმომადგენელი უპასუხებს სამოქალაქო მოძრაობის წარმომადგენლებით მირიამ ბეჟდაშვილი გირჩი თქვენ кейში იყო ნახსენები რომ ერთულ მოსახლეზე 5-6 კვადრატი მწვანე საფარი 4-5 კვადრატი შევასწავლეთ 4-5 კვადრატი მწვანე საფარი მოდის თბილისში ხომ ვერ დამისახელებთ 3 ევროპის კავშირის წევრ ქვეყანას სადაც ჰაერის დაბინძურება ყველაზე პრობლემურია 3 ევროპის კავშირის შემიძლია ევროკავშირის სტანდარტი გითხრათ მთლიანად რომელსაც აკმაყოფილებს ევროკავშირის ქვეყნები და სწორედ ამიტომ არიან ისინი ევროკავშირის ქვეყნები რომელიც მიხედვითაც ეს უნდა იყოს არა 4-5 ან თუნდაც 6 კვადრატი არამედ მინიმუმ 9 კვადრატული მეტრი 10-15 კვადრატული მეტრი ეწერა თქვენ кейში კი ბატონო მით უმეტეს მინიმუმი პირველი 3 ევროპული კავშირის ქვეყნები არის თურქეთი, პოლონეთი და ლიეტუვა ხომ არ იცით რამდენი კვადრატული ტყის საფარი მოდის მაგალითად ევროპის კავშირი ვარშავის დედაქალაქში და ვილნიუსის დედაქალაქში ერთსულ მოსახლეს. მოდის იმდენი, რამდენიც უნდა აკმაყოფილოს ევროკავშირის სტანდარტებს. სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, ჩვენ მაგ სტანდარტებს. არა, კონკრეტული არ ვიცი კონკრეტული რაოდენობა და არც ვარ პასუხისმგებელი რომ ვიცოდე. უბრალოდ ვიცი რომ ისინი აკმაყოფილებენ ევროკავშირის სტანდარტს, რომელიც არის ორჯერ მაღალი მინიმუმ ვიდრე საქართველოში. კი ბატონო, გასაგებია, უბრალოდ რომ მიცოდეთ ევროკავშირის და კიდევ ერთი დავაზუსტებ უკაცრავად თურქეთი არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ევროკავშირის წევრ, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრ ორ ქვეყანაში 4-ჯერ 5-ჯერ აღემატება მწვანე საფარის რაოდენობა, მათ შორის ლიტვაში და ლიეტუვას დედაქალაქში ვილნიუსში და პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში 55 კვადრატული 60 კვადრატული მეტრი მოდის პერ კაპიტა ერთ სულ მოსახლეზე. ეს ამ შემთხვევაში, ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც პოლონეთი და ვილნიუსი არის ევროპის კავშირის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული დედაქალაქები არის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული ჰაერის მიხედვით ხომ არ ფიქრობთ იმ შემთხვევაში თუ ვარშავა და რაღაც მაგალითად ჰაერის დაბინძურების შემთხვევაში კორელაციას როგორ ხედავთ გამწვანებას შორის ჩვენ დასაწყისში აღვნიშნეთ რომ ეს პრობლემა იმდენად კომპლექსურია რომ ჩვენ თავისუფლად ერთ გამოსავლის გეგმას რომელთაც კონკრეტულ შედეგებს ვძებთ ამ შემთხვევაში კორელაციას ხედავთ იმაში რომ კონკრეტულად ციფრებში გითხარით 1 ჰექტარი ტყე რამდენ ჰაერს ფილტრავს, რამდენ ჟანგბადს გამოყოფს და შესაბამისად ჩვენ გეუბნებით რომ სხვა პარალელური რეგულაციების ფონზე, რომელიც ჭირდება ჰაერის დასუფთავებისთვის,
შემოგთავაზეთ გეგმა, რომელიც კიდევ უფრო დაგვეხმარა იმ მოცემულობაში, როდესაც ლიეტუვას დედაქალაქი ვილნიუსი და პოლონეთის დედაქალაქი ვარშავა არის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული ქალაქები, მათ ტერიტორიაზე მოდის 55 კვადრატული, 60 კვადრატული მეტრი მწვანე საფარი. გასაგებია, მაგრამ საქართველოს ტერიტორიაზე რეგულაციები, რომლებიც უზრუნველყოფს ან აქვთ იმაზე მეტი საწარმო საქმიანობა გაცილებით, ვიდრე საქართველოში. მე ამასაც შეგახსენებთ, რომ ჩვენ ძალიან ჩამორჩებით მაგ ქვეყნებს გასაგებია, მაგრამ კორელაციას რანაირად ხედავთ, როდესაც ერთ ქალაქს აქვს მწვანე საფარი ბევრად მეტი. იმიტომ რომ გაცილებით მეტი საწარმო აქვს, ვიდრე ხე და შესაბამის, პირობითად ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ხეები ვერ ახერხებენ, ეს ხეები ვერ ახერხებენ, რადგან საჯარო სივრცეებში არის. მადლობა ორივეს, გავიდა ზუსტად ვიცავთ დროს წამიწამზე. შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ, იქნება დებატების ფორმატში ამას ქვია მოწინააღმდეგის თემის უარყოფა, როდესაც ერთი გუნდი ცდილობს, რომ მეორე გუნდის საკამათო პუნქტები გამოყოს, 3 პუნქტი მაინც ალტერნატივა შესთავაზოს. თუმცა ეს იქნება რეკლამის შემდეგ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დებატებს. თქვენ უყურებთ ახალგაზრდულ პოლიტიკურ დებატებს, ვინც ჩვენთან ერთად იყავით, ხო საინტერესო იყო. ჯერჯერობით ჩართული ვარ ბოლომდე. აქამდე მოვისმინეთ თემების წარდგენა გუნდების მიერ, შემდეგ ჯვარედინი დაკითხვა, ახლა არის მოწინააღმდეგის თემის უარყოფის დრო. მანამდე ჯერ 2 წამით შეგახსენებთ, რომ ეს არის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პროექტი, რომელიც ხორციელდება USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით, ასევე პარტნიორები არიან TV Pirveli და რადიო თავისუფლება, რომელსაც მე წარმოვადგენ. მოწინააღმდეგის თემის უარყოფა, როგორც სათაურიდანაც მიხვდებოდით, არის დებატების დროს ის დრო, როდესაც თითო გუნდი მეორის საკამათო პუნქტებს გამოყოფს, ალტერნატივას შესთავაზებს მათ და მაყურებელს და არის გირჩის ჯერი, რომ დაიწყონ 3 წუთი არის უარყოფისთვის გამოყოფილი. მოგესალმებით, ცოტნე კობერიძე, გირჩი, მე ვუარყოფ ჩემი ოპონენტი გუნდის წარმოდგენი кейს. პირველ რიგში რაც ოპონენტმა დაგვანახა, რომ მისთვის თავარი პრობლემა იყო სიკვდილიანობა ჰაერით. და შემდეგ გამოსავლად გითხრეს 2000 ჰექტარი, სადაც რაღაც ნაწილზე იქნება ხე და ეს გამოსავლეს ამ პრობლემას თავარი შეცნობა ჩემი მოტექო გუნდის სწორედ ეს იყო. ის კვლევები, რომლებიც მათ მოგვიყვანეს, იმ კვლევებში თავარი ცვლადი არ არის ხის ნაკლებობა, შესაბამისად, ალბათ ეხა იმ კვლევებში არავის არ გვაქვს იმის ილუზია, რომ საქართველოს თქვა მესამეა ტყის სიმცირით, მაგრამ რადგანაც თქვა თუ თბილისი მესამეა ამ დაავადებებით გარდაცვალებით, ესე კი პრობლემა სადღაც სხვაშია. ზოგადად ჯანგბადის პროპორციის მეტობა ან ნაკლებობა ამ საკითხში არის უმნიშვნელო. უნდა გვესმოდეთ, რომ თბილისი არის ქვაბული, არ ნიავდება, არის მშენებლობები, მტვერი, შესაბამისად ეს მტვერი მანქანის გამონაბოლქვი, გარდა ამისა, ზოგადად მოსახლეობა შეშით თბება და არა იმას კი არ აქვს მნიშვნელობა, ჰაერში ჟანგბადის ოდენობა რამდენია, მნიშვნელობა ზოგადად ადამიანი რას სუნთქავს. და ადამიანის სახში სუნთქავს ხშირად და სუნთქავს ზუსტად იმ შეშას და ამ მსგავსი ტიპის პრობლემები და დაავადებები გამოწვეულია ხოლმე სულ სხვა მიზეზებით, არა იმ პროპორციით, რაც ჟანგბადთან დაკავშირებით არსებობს. სწორედ მაგალითად რო გვესმოდეს ნიგერია იმავე კვლევით, რაც ჩვენმა მეტოქე მოგვიყვანა, არის პირველი გარდაცვალების დონით. და არავის არ გვაქვს იმის ილუზია, რომ ნიგერიაში გაცილებით უფრო მეტია, თქვათ, ინდუსტრია და გაცილებით უფრო ნაკლებია მწვანე საფარი. შესაბამისად, მწვანე საფარი აქ ვერაფერს ვერ გადაწყვეტავს. მე მომეწონა ჩემი მეტოქის მიზანი, რომ ეკონომიკა განვითარდეს, რაღაც ესეთი მეორე მიზანი დაგვისახეს და ამ ნაწილში პრივატიზაცია შემოგთავაზეს. ამან ერთ ნაწილში ბუნდოვანი გახადა 2000 ჰექტარი და რა ნაწილს აპრივატებენ და რა ნაწილი უნდა იყოს გამწვანებული, ან ის გამწვანებულ ზოგადად რა შედეგი ექნება, როგორ წარმოგვიდგენია იმ ონკოლოგიური პრობლემების, რომელიც კიდევ ერთხელ უნდა გვესმოდეს, რომ აქ არის ადამიანის გარდაცვალებას აქვს მნიშვნელობა და გარდაცვალების ნაწილში ჰაერს ამ ონკოლოგიურ პრობლემებში აქ ერთ-ერთი ცვლადია. თამბაქოს მოწევა, ზოგადად ტვერი და სხვა ტიპის რაღაცებიც იწვევენ ამ დაავადებებს და შემდეგ გარდაცვალებას. იმის გამო ჩვენ არ გვაქვს, თქვა, მაღალი ხარისხის მედიცინა, სწორედ ესეც არის ერთ-ერთი ამის შედეგიც, რომ შევაჯამო კიდევ ერთხელ ჩემი სათქმელი, მათ არანაირი კავშირში არ აქვს ზოგადად ხეების რაოდენობა, როგორ მოდის იმასთან კავშირში, რომ ჩვენ ვართ სიკვდილიანობით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მოცებული კვლევა სხვათა შორის 2016 წლის 2018-ში ამ ორგანიზაციამ უკვე უარყო და თქვა, რომ იქ იყო შეცდომები.
და საქართველოს უკანა ფლანგზე გადმოინაცვლა ამ ნაწილში. რაც შეეხება ჩემი რჩევა, რაც ჩემი გუდიდან იქნება, ის დასახული მიზანი, რაც არის სუფთა ჰაერიდან სიკვდილიანობის შემცირება შეუძლებელი არის მიღწევადი იყოს 2000 ჰექტარის რაღაც ნაწილზე ტყის გაშენებით, მაგრამ თუ პრივატიზაცია უნდათ ეკონომიკის გასავითარებლად, ჩემი მიზანი ის იქნება და მათთვის შეთავაზება, რომ არა მარტო ეს თბილისში მოახდინონ და კონკრეტულ ყოფილ სამეწარმეო ადგილზე, არამედ მთელ საქართველოში მოახდინონ პრივატიზაცია, იქნება ეს მიზანი მაინც გახდეს მიღწევადი, იმით რომ კერძო სექტორში გადავიდეს ეს საკუთრება ხელში. მადლობა. სამოქალაქო მოძრაობას თქვა რომ გამოვიდეს მოწინააღმდეგის თემის უარსაყოფად. ზურაბ თეგერაშვილი, სამოქალაქო მოძრაობა. ან პირველ რიგში რაც გირჩის პირველმა გაუნსხელმა აღნიშნა, უბრალოდ არ აღნიშნა, ეს იყო საკუთარი თემის დეფინიცია და ცოტა ვერ გავიგეთ რა კონკრეტული ხედვა აქვს აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით გირჩს. ასევე ანუ მათი პრეზენტაცია იყო, ასე ვთქვათ, მათი ეკონომიკური ხედვის პრეზენტაცია, რაც შეიძლება და მორგებულიყო ნებისმიერ თემას, რომელიც იქნებოდა სადებატოდ მოცემული, ეს იქნებოდა ეკონომიკა, ჯანდაცვა ან ნებისმიერი სხვა თემა და საერთოდ დამოიწყდა რა თემაზე იყო დღეს აღნიშნული დებატები. და ახლა მივყვები სათითაოდ მათ წარმოდგენილ გადაჭრის გზებს. პირველ რიგში მათ თქვეს, რომ დერეგულაცია და გადასახადებისგან გათავისუფლება გამდიდრებდა მოსახლეობას და სიმდიდრე არის ის, რაც გადაჭრის მომავალში არსებულ პრობლემას, ეს არის დაბინძურებული ჰაერი და მინდა აღვნიშნო, რომ დაბინძურებული ჰაერი არის მომაკვდინებელი მდიდრისთვისაც და ღარიბისთვისაც და ის, რომ მოყვანილი მათ მიერ უარყოფილი სტატისტიკა ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის, რომ დღეს საქართველოში ადამიანები კვდებიან დაბინძურებული ჰაერის გამო არის გამიკვირდა, ვინაიდან მათ საკუთარი არგუმენტის გასამყარებლად მოიყვანეს ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკა და ამ დროს გამოსვლელმა თქვა, რომ ჰაერის დაბინძურების გამო საქართველოში ადამიანები არ კვდებიან. ამან განსაკუთრებით მომჭრაყური. რაც შეეხება პრივატიზაციას, არსებულ სახელმწიფო ქონების, ჩვენ ვემხრობით არსებულ ქონების პრივატიზაციას. ასევე რადგან გარემოს დაცვაზე და ჰაერის დაბინძურებაზე გვაქვს საუბარი, ხას გავუსვამ, რომ ტყეების პრივატიზაციასაც, თუმცა არსებული ფორმით, როგორც დღეს არის, ეს არის ჩვეულებრივი ევროპული სტანდარტი და არა იმ ფორმით, რითაც გულსხმობს გირჩი, ეს არის ველური პრივატიზაცია, ანუ როდესაც ინვესტორი შედის ტყეში, წრის ხეს და მithumetes ამძიმებს არსებულ გარემოს. რაც შეეხება ის რომ თითქოს დიდარ ქვეყნებში ჰაერის დაბინძურების პრობლემა არ არის, ეს არის ტყუილი, რადგან დიდარი ქვეყნები, რომლებსაც აქვთ სამეწარმეო საქმიანობა განვითარებული არიან, ჩვენზე ბევრად დაბინძურებული, ჩვენ მაგალითად ევროკავშირის ქვეყნები, ბოსნია, ბულგარეთი არის, რომელიც მძიმე სამრეწველო საქმიანობას ეწევიან არიან, ჩვენზე ბევრად დაბინძურებული ქვეყნები და ბევრად ჩვენზე მდიდრებით და ის რომ საქართველოს გამდიდრდება და შემდგომში მივხვდეთ ამ პრობლემას არის შეცდომა, ვინაიდან 15 წელს, როდესაც ჩვენ გავმდიდრდებით, სტატისტიკის მიხედვით 3000 კაცი კვდება წელიწადში ჰაერის დაბინძურებით. ჯანდაცვის სამინისტროს 2016 წელს ჰაერის დაბინძურებით გამოწვეულ დაავადების მკურნალობა დაუჯდა 120 მილიონი ლარი. 15 წელში 120 მილიონი ლარი. თან უნდა აღნიშნოს, რომ საქსტატის მონაცემის მიხედვით ეს სტატისტიკა არის ზრდადი. მაგალითად, ზრდადი და უფრო მეტი ადამიანი ავადდება ყოველწლიურად ჰაერის დაბინძურებიდან გამოწვეულ დაავადებით, ვიდრე გასულ წელს და ეს ხარჯიც, რა თქმა უნდა, გაგვეზრდება და მით უფრო ძვირი დაგვიჯდება შემდგომში ამ შედეგების მომკა, რაც დადგება ამ პირობებში, რასაც თავაზობს გირჩი. მადლობა, დაბრძანდით. მადლობა ორივე გუნდს. შეგახსენებთ, რომ გამარჯვებულს წყვეტს ჟიურის წევრი არის 4, ასე რომ შეიძლება ჟიურის მეხუთე წევრის ხმა იყოს გადამწყვეტი, ჟიურის მეხუთე წევრი. თქვენ ახართ ქვევით ხედავთ ინტერაქტივის ნომერს, თუ არ ხედავთ, ეს არის 2033201 სამოქალაქო მოძრაობის მხარდასაჭერად, 033202 გირჩის მხარდასაჭერად და აქვე მოგიწოდებთ, კი ვიცი რომ მაინც აზრი არ აქვს, მაგრამ მაინც რომ იხელმძღვანელოთ არა პოლიტიკური სიმპათიებით, რამდენად გესიმპათიურებათ რომელიმე პარტიის ლიდერი, არ ვიცი ალი ყოლისაშვილი იქნება, ზურა ჯაფარიძე თუ რომელიმე სხვა ლიდერი, ან ასევე რამდენად ახლოს არის თქვენთან თვითონ თემა, რომელზეც ლაპარაკობენ, უფრო გთხოვთ რომ ყურადღება მიაქციოთ არგუმენტებს, რამდენად კარგად არის თითოეული გუნდი მომზადებული, რამდენად სწორი არგუმენტები მოყავთ, რამდენად კარგად გამართობენ. კიდევ ერთხელ ვიცი, რომ მაინც ამით არავინ არ ხელმძღვანელობს, მაგრამ ჩემი საქმეა რომ ეგ გითხრათ. ახლა არის კიდევ ერთი ჯვარედინი დაკითხვის დრო, რომელსაც ამჯერად სამოქალაქო მოძრაობის
ახალგაზრდები დაიწყებენ შეკითხვებს დასვამთ თქვენ, უპასუხებთ თქვენ და როგორც წინაზე, უბრალოდ ახლა არსებული გამოცდილებიდან გამომდინარე მოხდება ესა 3 წუთია. პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ პრივატიზებას ჩვენც ვეთანხმებით, მაინტერესებს თქვენი ხედვა კონკრეტულად ტყეების პრივატიზების შემთხვევაში, ანუ როგორ ვახდენთ ტყეების პრივატიზებას? რეგულაციების გარეშე თუ რეგულაციებით? პირველ რიგში ამ ქვეყანაში არსებობს უკვე რაღაც ტყეების დიდი ნაწილი და მათ შორის ქვეყნის ტერიტორიის დიდი ნაწილი, რომელიც დაკონსერვებული აქვს ეკონომიკის სამინისტროს ზოგადად მთავრობას. ანუ მაინტერესებს რეგულაციებით ვაპირებთ თუ რეგულაციების გარეშე? ამ ქვეყანაში ტყეების დიდი ნაწილი უკვე ეკუთვნით ადამიანებს, მათ შორის სვანეთში და მაღალმთიან რეგიონებში. ერთი წუთი შეკითხვას დავსვამ, იმიტომ რომ ეგ მაინტერესებს. ვიცი მეც, ანუ რაც არ არის კერძო საკუთრებაში, იმას ვასხვისებთ რეგულაციებით თუ რეგულაციების გარეშე? პრივატიზაცია ნიშნავს, რომ ვასხვისებთ ეტაპობრივად რეგულაციებით თუ რეგულაციებით რას ნიშნავს? ანუ საკუთრება არის ინვესტორს ვუწესებთ რაიმე შეზღუდვას? საკუთრება არის საკუთრება და არ განსხვავდება ტყე ჩემი მაგალითად სახლის. მაშინ ინვესტორის ინტერესი რა არის? თუ ინვესტორმა ტყეში ვერ გაჩეხა, კორპუსი ვერ ააშენა. სწორედ ეგ არის ინვესტორის ინტერესი, რომ მას კონდეს კერძო საკუთრება, რომელსაც მთავრობა რაღაც ტიპის რეგულაციებით და მანამდეც არ შეეხება. მაშინ მოდი ამას გეტყვით, დღე იგივე პრინციპით, თუ არ უნდა გაჩეხოს და არ უნდა მოიხმაროს რაღაც კორპუსების აშენება ეს პრივატიზება დღესაც შეუძლიათ. რატო არ ხდება? არც იქნებიან, რა თქმა უნდა, იქნებიან ინვესტორები, რომლებიც გაჩეხავენ ტყეს, იქნებიან ინვესტორები, რომლებიც შეინარჩუნებენ ტყეს. ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. აქვს ჩვენ საუბრობთ კერძო საკუთრებაზე, კერძო საკუთრება. რამდენი გაჩეხავს და რამდენი არ გაჩეხავს, ეს უნდა ვიმარჩიელოთ თუ როგორ უნდა გავაბაროთ. ეს არის საღი აზრი, როდესაც საკუთრებაზე ადამიანები წვეტენ თვითონ რა მოგაუკეთონ მის საკუთრებას. ანუ გაჩეხონ თუ არა მოგებაზე ორიენტირებული ზოგადად უნდა იყოს თუ არა ბიზნესი შეიძლება იყოს ბევრი სხვადასხვანაირი მათ შორის. არა, არის თუ არა ბიზნესი ორიენტირებული არის, კი ბატონო, მაშინ რა მოგება შეიძლება ნახოს თუ არ გაჩეხავს, არაფერს არ გააკეთებს, რა შეიძლება ერთი რაღაც დამისახელეთ, რა უნდა გააკეთოს ამ ქვეყანაში უკვე მოგების მომდანი. გასაგები, ამ ქვეყანაში უკვე არსებობს ტყეები და ტყის მიდამოები, სადაც არსებობს კერძო საკუთრებები და კონკრეტულად მესაკუთრები ამ ერთი მაგალითი დამისახელეთ. კახეთში მათ შორის არის ტყის რაღაც ფართობი, დიდი ფართობი, სადაც ფართობი, სადაც ლაგოდეხის ნახაზზე ვამბობთ? არა, ლაგოდეხის ნახაზზე არ ვამბობ. მათ შორის შეიძლება ავიღოთ ლოპოტა, შეიძლება ავიღოთ შატო, მე შეიძლება ავიღოთ 1000 სხვა ბევრი ადგილი, რომელშიც კარგი, დრო მაქვს ცოტა სხვა შეკითხვაზე გადავალთ. აი, თქვენი არსებული გეგმით, გავმდიდრდით, გავბრწყინდით, ეკონომიკა გვიყვავდა და ახლა მე მაინტერესებს ამ თქვენი გეგმით და აყვავების შედეგად, რამდენი პროცენტით შეიცვლება ჰაერის დაბინძურება? ანუ, რამდენი პროცენტით 15 წელიწადში, თქვენი გეგმით მოცემულ 15 წელიწადში, რამდენი პროცენტით შემცირდება ჰაერის დაბინძურება და როგორი ხედვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით? თუ გაქვთ კონკრეტულად რიცხვები? ჩვენს кейსში ნახავდით, რომ ჩვენი кейსი დაყრდნობილია პორტუგალიის მაგალითზე, რომელიც არის საშუალო ევროპის კავშირის ქვეყანა და პორტუგალია დღეს არის ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით. ანუ ერთი ქვეყნის მაგალითის იმედზე ვიყავ. იმიტომ რომ ის არის საშუალო ევროპული ქვეყანა. მადლობა. და ახლა იმავეს გავაგრძელებთ, თუმცა ამჯერად შეკითხვებს დასვამს გირჩი, უპასუხებს სამოქალაქო მოძრაობის წარმომადგენელი. გამარჯობა. გამარჯობა. წერაშვილი, გირჩი. ხო, მარტივად შეგეკითხები, უცებ რიგრიგობით მივყვეთ. ანუ ერთ-ერთი პრობლემა გაქვს დასმული ესეთი, მე მგონი რომ თქვენ кейსში თბილისი 300%-ით აჭარბებს ნორმას ჰაერის დაბინძურებით, ხომ ეთახმებით? ხო, ანუ თქვენი პროექტი, ანუ რაც გულისხმობს აი ამ ჰაერის შემცირებას და ხე-ტყის მასის გაზრდას, ამბობთ რომ პროექტის განხორციელება გაგრძელდება 7-8 წელიწადი. ესეც ხომ ეთახმებით? გააჩნია ხეებს, ანუ ერთი პრობლემა არის მათ. 7-8 წელი გულისხმობ ხის ასაკეთებით. თქვენი პროექტი 7-8 წელიწადში ხორციელდება თუ არა? კი, არა, ეს არის მაქსიმუმი. შეიძლება განხორციელდეს 2 წელში. ოკეი, მივიღე. ერთ-ერთი შედეგი გიწერიათ, რომ 7-8 წელიწადში მინიმუმ 2-ჯერ მეტი ხა გვექნება, რომელიც გაფიტოს აბსოლუტურად. მინიმუმ მეც გეტყვით, 300 ჰექტარი არის ახლა გამწვანებული და 400 ჰექტარით გაიზრდება. ანუ რამდენი პროცენტი გავუწევთ? 130%. ოკეი, ესე იგი, მარტივი მათემატიკა, მივიღე პასუხი საკმარისია. ეხლა მარტივი მათემატიკა რო გამოვიყენოთ, თუ 300%-ით არის დაბინძურებული დღეს ნორმასთან შედარებით, როცა ხე-ტყის მასა გაიზრდება 2-ჯერ, 150, არა, 7-8 წელიწადში 2-ჯერ. მინიმუმ მაქს ანუ გეტყვი, ეს ფასი რაც მე გითხარი, 400 ჰექტარით გაზრდის შემთხვევაში, რაც არის ყველაზე სწრაფი 2 წელში. ხო, მე შედება თქვენ შედეგი წერია, რომ 7-8 წელი არის 7-8 წელი არის მაქსიმუმი და 7-8 წელიწადში ესე იგი გვექნება 150%-იანი დაბინძურება და 16 წელიწადში გვექნება უკვე ნორმა. ოკეი, 16 წელიწადში გვერდებით მისაღებია.
აი თქვენმა ერთ-ერთმა მივიღე პასუხი მე ვსვამ კითხვებს არ მიგიღე შენ თავს პასუხობ შენ თვითონ პასუხი მივიღე თქვენგან კითხვას უნდა პასუხობ შენ თავს შემდეგ კითხვა უნდა გისვათ ხომ და გააჩეროთ თქვენმა გამოსვლებმა ახსენა წევანი რომ რეგულაციების შველიც არის დაბიძურებას და კონკრეტულად ერთი რეგულაცია რომ ეთხრათ აი პოლონეთში თქვენმა გამოსვლებმა საწყისე ერთი რეგულაცია მითხარით და რას ნიშნავს ეს რეგულაცია რომ სახელმწიფო მის გადასახადებს უწესებს და ამ გაღარიბებულ ადამიანებს კიდევ უფრო აღარიბებთ ამას ნიშნავს ამას გონია რომ ქარხანა ვისაც გაღარიბებული ერთი რეგულაცია დამისახელე რომელიც ანუ ღარიბ ადამიანს ქარხანა აქვს ოკეი გავაგზავნოთ ანუ რას გავაგზავნოთ მივიღე პასუხი თქვენგან კოკაიას რო ფეროშენადობი ქარხანა ღარიბია ინვესტორი როგორ უნდა მოვიზიდოთ ჩვენ გარემოში და რა უნდა შევთავაზოთ ჩვენ თქვით არ გისმენთ ანუ კომუნიკაციები იცი რა ჯდება კომუნიკაცია ძალიან ძვირი ჯდება სასტუმრო რო გააკეთო თაწმინდაზე ინვესტორს როგორ ელემენტარული ინტერნეტი შეყვანა ელექტროენერგია წყალი ბუნებრივი არის შეიძლება დაგიზდეს მილიონზე მეტი ნებართვები მხოლოდ ჩვენ ამ ნებართვებს უფასოდ თავაზობთ ბრაუნფილდის ტერიტორიაზე უფასოდ თავაზობთ ნებართვებს თუ ინვესტორი მოვა ანუ შეღავათიან პირობებს თავაზობთ ხდებით მივიღე და ერთადერთი აქ იწერიათ რომ ხარჯები ბევრი არაფერი არ დაგჭირდება პროექტის არა რაღა პროექტი რო განახლა რაღაცა და გაწია ხო ხარჯი ეს ხარჯი არის ესე ხდება რა ბენდუკიძემ ძალიან ბევრი ის გაწია პროექტი და მოგებაზე წავედი ხო ეს ხარჯი პრივატიზებით წავედი მოგებაზე გიჩ არ უნდა ვხსნიდია ბატონო და ხო მიკასო პასუხობ წინსრებით პასუხობ ჭკვიანი ბიჭი რას პასუხობ წინსრებით ანუ ეს ხარჯი როდესაც მოგაქვთ ბიუჯეტიდან ლოგიკური და სამართლიანი გონიათ რომ მარნეულელის ფული თბილისში ჰაერის დაბინძურებას და დასწრებას მოვახარჯოთ მარნეულელის თანხმობა თუ მექნება რა გვაქვს თუ შეიძლება დავბრძანდეთ თუ მარნეულის თანხმობა კი მადლობა ორივე გუნდის წარმომადგენლებს ჯვარედინი დაკითხვა დასრულდა მეტი დაკითხვის ფორმატი აღარ იქნება დებატებში, თუმცა კიდევ ბევრი საინტერესო რამე გველოდება. ერთ-ერთი არის საკუთარი პოზიციის აღდგენა. საკუთარი პოზიციის აღდგენა არის, როგორც სათაური გვეუბნება, იმის გათვალისწინებით თუ რაზე იყო ლაპარაკი ჯვარედინი დაკითხვაში, თუ როგორ უარყვეს მოწინააღმდეგებმა ერთმანეთის თემა, შემდეგ ახლა უკვე გადავდივართ საკუთარი პოზიციის აღდგენაზე. ამჯერად არის გირჩის ჯერი თუ არ ვწდები, თუ შემეშალა მითხარით, ფრთხილად. ამისთვის გვაქვს 2 წუთი. გირჩი აღვადგენ ჩემს პოზიციას. ჩემ ოპონენტმა გუნდმა თავარაშიც დაგვადანაშაულა ეს იყო რომ ჩვენი საკითხი ეკონომიკური გადაჭრის გზა იყო ძალიან ზოგადი. ნუ ამაზე პარტიაში დავჯექით ვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ რომ უწრფელები ვიყოთ და ის ვისაუბროთ რაც გონია რომ მართლა რამეს გადაწყვიტავს. თუ ჩვენი ოპონენტივით რაიმე მარტივი მოგვეფიქრებინა, აგერ ხეს დაურგავ შვილებს დაუტოვებ და ამით ჰაერის პრობლემა გადაწყდება და ადამიანები არ მოკვდებიათ. გადავწყვიტე რომ კონკრეტული ამ თამაშისთვის გამომზადებულიყავი. ვინც ახლა გვიყურეს იმისთვის რეალურად გვეთქვა სინამდვილეში რა არის საჭირო რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და ხალხი არ დაიხოცოს იმის გამო რომ ჰაერს იდეაში ვაფუჭებთ და ჰაერში ისეთი რაღაცები არის გამო ჩვენ ვკვდებით. ამის გამოწვევის მიზეზი გონია სიღარიბე. მესით თქვენ შეიძლება ეს ზოგადია, მაგრამ თუ არ გამდიდრდით, ფიქრობთ რამ პრობლემას რეალურად ვერ მოვაგვარებთ. ამიტომ გუწრფელი პასუხი გაგეცით და არ გადავწყვიტეთ ძალიან მარტივი ვიწრო кейსით, რომელიც სანდოში არაფერს არ გადაწყვიტა, ამით გვემშელა. მეორე რაშიც დაგვადანაშაულეს გითხრეს, რომ დიდარიც და ღარიბიცო ერთნაირად ზარალდება ცუდი ჰაერით. ცხადია, მაგრამ დიდარი და ღარიბი ერთნაირად ცუდ ჰაერს არ ქმნიან. ღარიბი ადამიანი, მაგალითად, ჩვენს ქვეყანაში იძულებულია, რომ პურის გულისთვის, უკმა პურის გულისთვის მანქანის კატალიზატორი გაყიდოს. დიდარ ადამიანს ეს თავში არ მოუვა, იმიტომ რომ მას ესე არ უჭირს. ქარხნაზე რომ ესაუბრენ, რომ აი დიდარ ქვეყნებში უფრო მეტი ქარხანაო, უფრო მეტი ქარხნის არსებობა კი არ არის პრობლემა. დიდარ ქვეყანაში განსხვავებით ჩვენი ფეროსგან, იქაურ ადამიანს აქვს იმის საშუალება, რომ ინვესტიცია გააკეთოს საკუთარ ბიზნესში. ის ძვირიანი ფილტრიც დააყენოს და ზოგადად ის მანქანების ბევრად უფრო უკეთესი იყოს იმ ქვეყანაში, ვიდრე ეს არის ჩვენთან. ანუ ის პრობლემა რომ დიდარი და ღარიბი ერთნაირად ეხება ცუდა ჰაერში, კი, ერთნაირად ეხება, მაგრამ ერთნაირად არ ვაბინძუროთ, კიდე ერთხელ ვთქვა. და გარდა ამისა ხო, ანუ კიდე ბრალი დაგვდესო 15 წელიწადში გამდირდებითო და მაქამდე ადამიანები ვიხოცებით და კი, ეს არის დიდი ტრაგედია. ჩემთვის თითოეული ადამიანის სიკვდილი არის ძალიან ცუდი, მაგრამ მე მინდა რომ ისე მოვიქცეთ რომ 30 წელიწადი კი არ ვიხოცებოდეთ, 60 წელიწადი კი არ ვიხოცებოდეთ, ისე განვითარდეთ, რა შეიძლება მეტად მალე შევძლოთ რომ ნაკლები ადამიანი დაგვეყუყოს ცუდი ჰაერით. რისი გამოწვევით ისევ სიღარიბე მგონია. თქვენ რა სიზამ? გამარჯობათ, რა თეგერაშვილი სამოქალაქო მოძრაობა, მე წარმოადგენ აღდგენას ჩვენი პოზიციის. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ
ამ წუთას მაგალითად ოპონენტმა გუნდმა თქვა რომ თითქოს ჩვენ გამოსავლად ერთადერთ გამოსავალად აღვიქვით ეს ხეების დარგვა და თითქოს გამოაცხადეთ რომ ხეების ნაკლებობა არის მთავარი და ერთადერთი მიზეზი რის გამოც ქალაქში გვაქვს დაბინძურება ეს ნამდვილად არა ასე და ეს შესავალს აღნიშნეთ რომ ეს არის ძალიან კომპლექსური თემა ამას აქვს ძალიან ბევრი გამოწვეული მიზეზი და სამაგიეროდ არსებობს ამის გადაჭრის გზები და ერთ-ერთი არის სწორედ გამწვანება რომელიც მიმართად ჩვენ წავიყვანეთ ჩვენი кейსი იმიტომ რომ ყველაფერზე ერთად რა თქმა უნდა ვირუსაბრებთ ეს არის ძალიან ფართო თემა იმის თქვა პირველ რიგში ვიტყვი ასევე იმ თემას შევეხებ როდესაც გითხრეს რომ მაგალითად ვარშავის მაგალითი მოგვიყვანეს რომელიც ჩვენზე მწვანე არის და ჩვენზე დაბინძურებული ჰაერი აქვს მაგალითად მაგრამ ამ შემთხვევაში არ აღნიშნავთ ის რომ თბილისთან შედარებით მაგალითად ვარშავა არის ბევრად უფრო ინდუსტრიულად განვითარებული ქალაქი არის ბევრად უფრო მეტი სამრეწველო ნარჩენი ვარშავაში რომელიც გადამუშავებასაც რა თქმა უნდა არ ყოფნის იმ ხეების რაოდენობა რომელიც ვარშავას გააჩნია ასევე თბილისში როდესაც საუბარი მიდის იმაზე რომ თითქოს ჩვენ ამ შემთხვევაში სამრეწველო ნარჩენს და ქარხნებს ვერ ჩით რამეს, როდესაც ჩვენს გეგმას წარმოადგენთ და აღნიშნეთ იმას, რომ ხეების რაოდენობა არ ყოფნის გადამუშავებას, უნდა აღინიშნოს პირველ რიგში ის, რომ მანქანები არის თავარი დაბინძურების წყარო თბილისში და 75% ჰაერის დაბინძურების სწორედ ავტომანქანებზე მოდის. და სხვათა შორის არ მგონია, რომ თბილისის მოსახლეობა შეშიტთვებოდეს დღემდე დიდი ნაწილი. კიდევ იმის თქვა რომ შეუძლებელია იმის დადგენა რა იწვევს დაავადებებს და რომ ჰაერის დაბინძურებით ადამიანები იღუპებიან რეალურად ეს შესაძლებელია ამ მხრივ მუშაობს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაცია ამ სფეროში და მას აქვს თავისი სკოლის მეთოდები ამისი აქვს ნუსხა იმ დაავადებების რომელსაც სწორედ ჰაერის დაბინძურება იწვევს და სწორედ ამ დაავადებებით საქართველოს არის ერთ-ერთი მოწინავე პოზიციებზე სიკვდილიანობა რა თქმა უნდა ვახსენეთ უკვე ჩვენც და ის რომ სიღარიბე არის ჰაერის დაბინძურების მიზეზი არის ტყუილი იმიტომ რომ ეს ყველა მორჩადრო დიდი მადლობა მოვისმინეთ ორივე გუნდის პოზიციები ამჯერად იყო საკუთარი პოზიციის აღდგენა ქვია ამ ეტაპს ბევრი აღარ დაგვრჩა ეხლა მსმენელსაც შევახსენებ რომ ბევრი აღარ დაგვრჩა ნიშნავს იმას რომ თუ ინტერაქტივში გსურთ მონაწილეობა თუ რომელიმე გუნდის არგუმენტები თქვენთვის უფრო საინტერესო იყო, უფრო კარგად მომზადებული გეჩვენენ, ამასთვის შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ჩვენი ნომერი, რომელიც ეკრანზე არის გამოსახული, თუ ვერ ხედავთ, ეს არის 2033201 სამოქალაქო მოძრაობისთვის და 02 ბოლოში გირჩისთვის. არ მithქვამთ რომ ზარი უფასოა და თითო ნომრიდან შეგიძლიათ რომ თითოჯერ დარეკოთ. ახლა ჩვენს ექსპერტებს ექნებათ საშუალება რომ დასვან შეკითხვები. ჩვენი ექსპერტები შეგახსენებთ არიან თამარ ჩიქოვანი, მამუკა სალუქვაძე, დავით ძიძიშვილი და მანანა ქოჩლაძე. პირველი რომელი დასვან შეკითხვას, ხალბატონი თამარი და შეკითხვის შემდეგ დრო გექნებათ რომ მოიფიქროთ, იმიტომ რომ რეკლამის დრო იქნება მაშინ, როდესაც დასვან შეკითხოს ხალბატონი თამარგის. ძალიან დიდი მადლობა. სხვა შორის ეკოლოგია ზუსტად ის საკითხია, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ნებისმიერ გამოკითხვაში ერთ-ერთ ყველაზე უფრო ესეთ ცხელ თემად არის ქცეული. ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს, როდესაც თბილისის მერის არჩევნები იყო ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემად ზუსტად თბილისელებმა დაასახელეს ეკოლოგიური მდგომარეობა და ვინც ზაფხულს ატარებს თბილისში საკუთარ თავზე გამოწვის ეს რამდენად მძიმე რამ არის ზაფხულის ცხელი თვეების თბილისში გატარება. მე მინდა სამოქალაქო მოძრაობა თან კითხვით დავიწყო. ბიუჯეტი, რომელიც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი, ის ყოფილი, ასე ვთქვათ, საწარმოები, რომლებიც ძალიან დაბინძურებულია ერგლუ გარემო. რამდენად რეალისტურია იქ მწვანე ნარგავების გაშენება და გახარება? აქედანაც რომ გახვიდე და გადახედოთ, გარდა იმისა, რომ ჩაბეტონებულია, ვთქვათ, აქვე, იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ვართ, მწვანე ხე საერთოდ არ ჩანს, ხო? ანუ რამდენად რეალისტურია იმ ბიუჯეტით, რაზეც თქვენ ამბობთ, რომ დიდი ბიუჯეტი ამას არ დაჭირდება, ძალიან ძვირი ხო არ დაუჯდება ეს იმ ინვესტორს თუ იმ ბიზნესმენს, ვინც გადაწყვეტს, რომ აი ამ თქვენი პროექტით, ვთქვათ, რაღაცა შეიძინოს და მერე გამწვანებასაც მიყოს ხელი. რაც შეეხება კითხვა გირჩს, წარმოვიდგინოთ, რომ მოხვედით ხელისუფლებაში და 15 წელი ხართ ხელისუფლებაში, გამდიდრდით ყველანი, რეგულაციები არა გვაქვს ბევრი თავისუფლება. როცა უკვე ყველანი მდიდრები ვართ, თქვენ ისევ ხელისუფლებაში ხართ, მოხდა ასეთი საოცარი რამ. რეგულაციები მერეც არ შემოგაქვთ. ანუ მე მაინტერესებს, რომ დიდარ ქვეყანაში
ის მეწარმე ისევ იმ ძველი წესებით ხო, ისევ ძველი წესებით ამუშავებს თავის საწარმოს, არ შემოიტანა ახალი არაფერი. ანუ ხაერი არ გახდა უკეთესი. თქვენი მოლოდინი რომ დიდარი ბიზნესმენი უკეთ მოიქცევა, არ გამართლა. ამ შემთხვევაშიც უარს ამბობთ ნებისმიერ რეგულაციაზე? შეკითხვები გასაგებია. მოსაფიქრებლად გაქვთ გაცილებით მეტი დრო, ვიდრე შემდეგ სამ შეკითხვაზე გექნებათ, იმიტომ რომ ახლა რეკლამის დრო არის, დაბრუნდებით რამდენიმე წუთში. ვენუყურებთ ახალგაზრდულ პოლიტიკურ დებატებს TV პირველზე, ვართ უკვე ბოლოსკენ გასული, ერთი შეკითხვა მოვისმინეთ, ჟიურის წევრის მიერ დასმული. და ახლა საშუალება ექნებათ გუნდებს, რომ პასუხი გასცენ. პირველი სამოქალაქო მოძრაობა არის მიკროფონთან. კიდევ ერთხელ მოგეცემა და ჩვენი აზრის დაზუსტების საშუალება. პირველ რიგში ხას გავსვამ, რომ ბიზნესს არ ვამწვანებინებთ, ანუ ინვესტორს დამატებით პასუხისმგებლობას და ვალდებულებას არ ვაკისრებთ. აკუმულირებული თანხებით ჩვენ თვითონ ანუ სახელმწიფო უზრუნველყოფს და ჩამოყალიბებული ფონდი ამის გამწვანებას და გეთანხმებით, რომ ამ ბრაუნფილდებში არის ძალიან დიდი ნაწილი, საკმაოდ დიდი ნაწილი, რომლის გამოყენება გამწვანებისთვის ფაქტობრივად შეუძლებელია. მსოფლიო ბანკს ჩატარებული აქვს თბილისში ბრაუნფილდებთან დაკავშირებით კვლევა. და თბილისის ბრაუნფილდები თბილისში ნებისმიერ თბილისის ზომის დასავლეთ ევროპულ ქალაქზე მეტად ბევრი ბრაუნფილდია. და იგივე არსენალის მთის მაგალითზე დევს დასკვნა, რომ არსენალის მთის 35%-ის გამოყენება შესაძლებელია სარეკრეაციო ზონისთვის და ასევე არის აეროპორტის სამხრეთ ნაწილში 500 ჰექტარი, რომელიც არ არის იყო სასაწყობე ტერიტორია და ასევე შეიძლება ამის გამოყენება და იგივე არსენალის მთის მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ ფასიდან, ანუ საპრივატიზებელ ფასიდან და გამწვანების ხარჯებიდან გამომდინარე გამორიცხულია, რომ გამწვანების ხარჯმა გადააჭარბოს და შეუძლებელი იყოს გამწვანება პრივატიზებით მიღებული თანხიდან პირიქით გაცილებით ჩამოსავალს ვიღებთ და გაცილებით მეტ ეკონომიკურ სარგებელს, ვიდრე გამწვანებისთვის დაგვჭირდება. მადლობა. თქვენ შეგიძლიათ რომ გასცეთ პასუხი? გამარჯობათ როკო გირჩი მე გეტყვით იმ 15 წელიწადში როცა გავდიდებით რატომ აღარ იქნება რეგულირების საკითხი პრობლემა ანუ პირველი ჩვენ როცა უკვე მდიდრები ვართ ესე იგი ეს ნიშნავს რომ ჩვენ მოვიხმართ გაზს არ მოვიხმართ შეშას ჩვენ მოვიხმართ კარგ გამართულ ავტომობილის სატრანსპორტო საშუალებას და არა 20 წლის წინამდე სხვა სატრანსპორტო საშუალებებს ასევე ვიყენებთ პროექტულ სადგურებში შესაბამისად იმ მაღალ ტექნოლოგიურ სტანდარტებს რაც შეიძლება აკმაყოფილებდეს ჰაერის დაბინძურებას ხო ეხლა გეტყვით რატომ არის უშედეგო ასევე სახელმწიფოსთან რეგულირება მარტივი მაგალითი საშუალებით რომ წარმოვიდგინოთ აი მაგალითად ტყავის ქარხანა რომელიც აქ გამონაბოლქვი და რომელიც აზიანებს ირგვლივმყოფ მეზობელ ტიპებს ხომ ანუ აქ შეუძლებელია სახელმწიფოს მხრიდან რეგულირება იყოს გამოსავალი რადგან აქ გვჭირდება კერძო და დამოუკიდებელი სასამართლო რაც ასევე არის ფუნდამენტი დამოუკიდებელი და მდიდარი ეკონომიკი ქვეყნის და სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს და დაადგინოს ანუ როგორ შეიძლება დაკმაყოფილდეს ამ მეზობლის ანუ ინტერესი როგორ შეიძლება აღმოიფხვრას ეს ზიანი და აი ეს არის ის მაგალითი რატომ არის ზოგადად მავნე სახელმწიფოს მხრიდან რეგულირება და რატომ არ შეიძლება დაგვჭირდეს როცა ვიქნებით მდიდარი თუ ღარიბი ასე შემდეგ. მადლობა პასუხისთვის. მადლობა ლაკონური პასუხებისთვის, ეს ამ შემთხვევაში პლუსია. სამი ექსპერტის შეკითხვა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ, შეგვიძლია კი რა უნდა მოვისმინოთ და თითოეულს 1 წუთი აქვს მაქსიმუმ ორივე გუნდისთვის დასმული დასასრულს. მოგესალმებით. მშვენიერი თამაში არის, მშვენიერი გუნდებია და ძალიან საინტერესო და აქტუალური თემაა, ბუნებრივია. გირჩთან ალბათ იგივე თემის გაგრძელება იქნება, ან იგივე კითხვა იქნება დაახლოებით, რაც ქალბატონმა თამარმა დასვა. ოღონდ თვითმმართველობის შემთხვევაში თქვათ გამარჯვებას აღწევს გირჩი და აკომპლექტებს თვითმმართველობის ორგანოს, ამ შემთხვევაში თბილის. მე მაინტერესებს რა ძირითადი ღონისძიებები იქნება თქვენს მიერ პირველ რიგში გატარებული იმისთვის, რომ ის პრობლემა, რაზეც დღეს საუბრობთ, გარკვეულწილად აღმოფხვრილი იქნას, ანუ ჰაერის გაჯანსაღებასთან დაკავშირებით და რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ ეს რეგულაციების გარეშე შეიძლება მოხდეს. ამავე დროს მე მინდა ალბათ უფრო ზოგად ცოდნასთან დაკავშირებით სამოქალაქო მოძრაობას ვკითხო. აქ კლიმატის ცვლილებამაც გაიჟღერა, ვიცით რომ გლობალური დათბობის პროცესები მიმდინარეობს. მე მაინტერესებს ხომ არიცით იმ ინიციატივის შესახებ, რომელსაც 2010 წელს ევროპული ინიციატივა, რომელსაც 2010 წელს შეუერთდა თბილისი და შემდეგ უკვე სხვა ქალაქებიც, საქართველოს სხვა ქალაქებიც და რაც გულისხმობს ეს ევროპული ინიციატივა.
მადლობა შეკითხვისთვის. პირველი არის გირჩისძერი, შეგახსენებთ, რომ თქვენ გაქვთ ერთი წუთშესვენების უფლება, ანუ მარტო თქვენ არა, ორივეს აქვს თითო წუთშესვენების უფლება. თუ მოგინდებათ, შეგიძლიათ გამოვიყენოთ. ჩვენს გეგმაში რა ნაბიჯებიც იყო გადასადგმელი ამას ხა თვითმმართველობის დონეზე. ამას ვერ ვიზავთ. ეხლა მე პირადად არც ეხლა მომაფიქრდა პირველი რასაც ვიზავდი. აი ეხლა რაც მერიას რაც ავტობუსები რო ყავს, ვითომ კერძო რო ქვია და სინამდვილეში დიზელით რომ ყოველ დილით რომ ესახლიდან გამოდივა, რომ სპოპს ის ყვითელი ავტობუსები და ის სხვა ავტობუსებიც და ის მარშრუტებიც, რომელიც მერიის ხელში არის, იმის პრივატიზაციას გავაკეთებდი და იქნება კონკურენციაში მაინც შედარებით ნორმალური მომემსახუროზე და ის არ დამწამლოს, რასაც ეხლა ის მონოპოლიზირებული სატრანსპორტო სისტემა მიშვება ყოველდღე ქალაქში. გარდა ამისა, აი რაც კიდე ქუჩებში ხდება, რომ ვერ მოაწესრიგეს ეს ქუჩები და ხან გადაკეტილია, ხან გადმოკეტილი და აკეთებენ წყლობით, აი ამ პრობლემასაც მოაგვარებდი და ზოგადად ქუჩებთან მიმართებაში საკაც მეტ კონკურენციას გავაჩენდით. მადლობა. თქვენ ჯერია. მოგესალმებით, მადლობა საინტერესო კითხვისთვის, რადგან ჩვენ გვინდოდა რომ ეს თემა ღრმად შეგვესწავლა. რა თქმა უნდა, ეგ ხელშეკრულებაც შეგვხვდა და შევისწავლეთ რა დონეზე შეგვეძლო და ვიცით რომ როგორც ხვდებით საუბარია მერების შეთანხმებაზე, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელსაც 2010 წელს მივუერთით და რომელს მიხედვითაც როგორც მახსოვს, მთელი რიგი სახელმწიფოები, მათ შორის საქართველო, უკრაინა, სომხეთი, აზერბაიჯანი და შემდეგ კისლოვენ პასუხისმგებლობას, რომ დაახლოებით 40%-ით უნდა შემცირდეს ერთი მხრივ სადგური გაზების და სხვა სახის დამბიძურებლების არსებობა ჰაერში დაახლოებით 40%-ით 2030 წლისთვის და ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ის ხელშეკრულება, რომელზეც ჩვენ ვართ მიერთებული, რომელიც პასუხისმგებლობა ჩვენ გვაქვს და ის გეგმა, ის კონკრეტული გეგმა, რომელიც ჩვენ შემოგთავაზებთ, თვლით, რომ იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იმის გათვალისწინებით, რომ დამბიძვრებელი ყველაზე დიდი არის თბილისი საქართველოში, მოსახლეობის დიდი ნაწილი ცხოვრობს თბილისში და შესაბამისად ჩვენი კონკრეტული გეგმა აი ამ ხელშეკრულების პირობებსაც დააკმაყოფილებს გარკვეულწილად. მადლობა საინტერესო კითხვისთვის. მადლობა, დავით, თქვენ დასამთავრებლად. კარგი, მოგესალმებით, ორივე გუნდს მადლობა საინტერესო გადაწყვეტილებებისათვის, რომელიც შემოგთავაზეთ ამ მეტად მნიშვნელოვან პრობლემაზე. მე მექნება კითხვა თამაშის ფორმატიდან გამომდინარე დაზუსტება მინდა ერთი რაღაცის. თქვენს ოპონენტებს რა ალტერნატივები შესთავაზეთ კიდე ერთხელ თუ შეიძლება რომ გაგვიმეოროთ, იმიტომ რომ როგორც გახსოვთ თამაშის ფორმატით გიწევთ ალტერნატივების შეთავაზებაც, ანუ პრობლემის გაწყვეტის საკუთარი გზის შეთავაზება ოპონენტისთვის, აი ალტერნატივები თუ შეიძლება რომ დამიზუსტოთ ორივე გუნდს ერთ ეგივე შეკითხვა. თქვენი ჯერი არის, შეგიძლიათ წუთშესვენება აიღოთ, შეგიძლია არა? არა. მადლობა, კარგი კითხვა არის, ძალიან იმიტომ რომ დაგვავიწყდა ფაქტობრივად ორივეს და მოველოდით თქვენგან ამ შეკითხვას. ალტერნატივა არ შეგვითავაზებია, იმიტომ რომ თავი ალტერნატივა რაც იქნებოდა ის, რომ იქნებ ეკოლოგიას გაგეკეთებინათ. ანუ პირდაპირ ეკოლოგიას გაკეთებინათ, რადგანაც ანუ არ არის ეკოლოგია საერთოდ ეს ხდებით, ეს არის რომ გამდიდრდებით 15 წლის შემდეგ, ან გამდიდრდებით, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ შევასრულებთ იმ რეგულაციას, ანუ თუ ჩვენ არ შევასრულებთ ევროკავშირის მოთხოვნებს, ნატოს რაღაც მოთხოვნებს, რაღაც სტანდარტებს ჩავჯდებით, ისე ვერ შევალთ ევროკავშირში და ნატოში და ძალიან მაგარი შემშლელი გვყავს, ხელი შემშლელი გვყავს რუსეთის სახით. რომელიც ჩვენ არ მოგცემს ბევრი რაღაც უფლებას, რომ გავამდიდრდეთ 15 წელში ამის უფლებას რუსეთი არ მოგცემს, თორე ანაკლის სპორტის გვექნებოდა ახლა, ხო ხვდებით, რომ ბევრი რამე მალე კი გავამდიდრდებით, კარგია, მაგრამ ეკოლოგიასთან არაფერ შუაშია, მეგობრები, აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენს კეისში, რომ უნდა გავამდიდრდეთ. ძალიან მოწონთ თქვენ ეკონომიკური ხედვა, მაგრამ არაფერ შუაშია. ჩემი ალტერნატივა იქნებოდა ის, რომ როდესაც ამოთ, რომ გადასახადის შემცირება შესაბამისად 20%-მდე ჩამოიწევსო, ამ 20%-ის შემთხვევაში შეგვიძლია იგივე გამწვანებაზე თქვენს გეფიქრათ, ასევე მდინარეების გახსნაზე იფიქროთ, ხევების გახსნაზე იფიქროთ, რომელიც ანუ ასუფთავებს ჰაერს, იგივე ქალაქების მორწყვაზე იფიქროთ, რომლებიც ტყვის შემცველობას დაიცავდა ქალაქში და ასევე შეიძლება რაღაც რეგულაცია დაუწესოთ იგივე კატალიზატორის მოხსნაზე. მესმის რომ რეგულაციის არ შეიძლება რეგულაცია დაუწესოთ ადამიანს საკუთარ მანქანაზე, მაგრამ მოდი ამ ეტაპზე, სანამ სიკვდილიანობა არის 3000 ადამიანი წელიწადში და ეს არის ევროკავშირის რეგულაცია, მოდი ეს რეგულაცია დავაწესოთ. მარტო ეს თუნდაც. მადლობთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რაც შეეხება ჩვენ ალტერნატივას, რაც კავშირში არის ოპონენტი გუნდის მიმართ, მათ ჰქონდათ кейსი პრივატიზაციაზე, რომ აპირებდნენ თბილისში კონკრეტული ტერიტორიის პრივატიზებას, თუმცა ჩვენი ალტერნატივა, ესე რომ ვთქვათ, თავისთავად მოიცავს
მათ ასე ვთქვათ მათი საკითხის გაგრძელებას, რაც გულისხმობს მთლიან ტერიტორიის პრივატიზებას, რაც არის კავშირში იმასთან, რომ ეს საჯარო საკუთრების ტრაგედია, რაც გვაქვს ის, რომ სინამდვილეში ეს ტერიტორიები არ არის არავისი და ყველა ცდილობს მაქსიმალური რესურსი გამოწვევოს ამ ყველაფრიდან, ჩვენ გვინდა კერძო ხალხის ხელში ამ ყველაფრის გადასვლა, რაც საბოლოო ჯამში არის შედეგი, რის შედეგით საბოლოო ჯამში იქნება ის, რომ მეტად მოვლილი გარემო გვექნება ზოგადად, რადგან მესაკუთრეს ყოველთვის აქვს ინტერესი, რომ თავის საკუთრებას მოუღოს. მადლობა. და ერთი შეკითხვის უნდა მოვისმენთ, ქალბატონო მანანა გისმენთ. ორი კითხვა მაქვს თითო გუნდთან, გირჩთან მაინტერესებს თქვენ ხშირად ახსენეთ მტვერი და გააუსვით ხაზი, რომ მტვერი არის ერთ-ერთი პრობლემა და რომ ხეებით ამის მოგვარება წარმოუდგენელია. მე მაინტერესებს რა არის მტვერი სინამდვილეში, თუ იცით და როგორ წარმოგიდგენიათ რა არის მტვერი, რაც შეეხება სამოქალაქო მოძრაობას, მაინტერესებს აი თქვათ გამწვანების გარდა, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა, კიდევ რა ტიპის რეგულაცია წარმოგიდგენიათ, აი თქვენ რომ მოხვიდეთ ხვალ ქალაქის მმართველობაში, რას გააკეთებდით? მადლობა შეკითხვებისთვის, თქვენი ჯერია. ბატონო, თქვენი კითხვა როგორც მივხვდი მდგომარეობდა იმაში, თუ რას გულისხმობს კონკრეტულად მტვერი და რა შინაარსი იკითხება ამ სიტყვის უკან. მტვერი მეცნიერულ დონეზე, ესე რომ ვთქვათ, ქიმიურ დონეზე არის მყარი შეწყვეტილი ნაწილაკი, რომელიც გამოიყოფა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ქმედებების შედეგად, რაც უკავშირდება იგივე ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვს, რაც უკავშირდება იგივე ენერგეტიკის სფეროში მომუშავე რაღაც საწარმოების გამონაბოლქვს, ამისად მყარი შეწყვეტილი ნაწილაკები არის პასუხი იმაზე, თუ რა არის მტვერი. მადლობა პასუხისთვის, თქვენ ჯერია. თუ დრო გინდათ კიდე გვაქვს საშუალება. არა, საკმარისია, მადლობა. საინტერესო კითხვისთვის. ესე იგი, ვინაიდან წეგანს აღნიშნეთ, რომ თავარი გამოწვევი მიზეზი დაბინძურების არის ტრანსპორტიდან გამოწვეული დაბინძურება, ამქიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მეტად ეკოლოგიური ტრანსპორტის შემოყვანა იქნება ერთ-ერთი გამოსავალი, რაც იქნება მეორე კი ის, რომ ბენზინის ხარისხის შემოწმება და კონტროლი იქნება საუკეთესო გამოსავალი აქედან კიდევ ერთ-ერთი და ერთ-ერთი მაგალითად გვაქვს ერთ-ერთი ვარიანტად განვიხილავდით ჩვენ წეგან ვახომაც ახსენა მაგალითად დინარეების გახსნასთან დაკავშირებით და იმ ხევების რომლებიც თბილისში მაგალითად ძალიან ბევრი გზების ქვემოთ არის მოქცეული და მილებში არის მოქცეული ბევრი მდინარე და ხევი. ჩვენ მოვისმენთ ექსპერტების შეკითხვები, გუნდების პასუხები ამ შეკითხვებზე და დაგვრჩა ბევრი აღარ დაგვრჩა დრო ასე რომ თუ ინტერაქტივში მონაწილეობა გსურთ დაახლოებით 8 წუთი დაგვრჩათ პლუს მინუს ამისათვის შემაჯამებელი გამოსვლის დრო არის. შემაჯამებელი გამოსვლა არის შემაჯამებელი გამოსვლა 4 წუთი აქვს თითო გუნდს რომ მიმოიხილონ მთლიანად დებატების მიმდინარეობა და საბოლოო ჯამში გასცენ პასუხი შეკითხვას რატომ იმსახურებენ ისინი გამარჯვებას ამ დებატებში, ამ თამაშში. თუ არ ვხვდებით, თქვენ იწყებთ, ხო? კი, მაგრამ კარგი, 1 წუთის მერე დაიწყებთ. ამასობაში შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ პროექტს, რომელიც დაახლოებით ესე 10 წელია მიმდინარეობს, სხვადასხვა ფორმით, 9 წელი უფრო ზუსტად რა ვთქვათ. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტია ამ პროექტის ავტორი, ხორციელდება ის USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. და ამჯერად ახალ მასშტაბებზე გავიდა პროექტი დებატების მხარდაჭერით რადიო თავისუფლებასთან თანამშრომლობით, რომელსაც მეც წარმოვადგენ. თამაში გასტანს 4 დეკემბრის შუა რიცხვებამდე, ზუსტად არ მახსოვს როდემდე არის ახლა და თითო გუნდს საშუალება ექნება, რომ 2 შეხვედრა ჩაატაროს, ასე რომ ეხლა გამარჯვებული გუნდი, უბრალოდ ეხლა დამარცხებული გუნდი ავტომატურად არ ვარდება. მათ კიდევ ექნებათ საშუალება, რომ გამოიჩინონ თავი, ასე რომ თეორიულად დასაშვებია, რომ ორივე გუნდი მოხვდეს ფინალში. ახლა არის შემაჯამებელი გამოსვლის დრო, როგორც ხედავ, სამოქალაქო მოძრაობა მზად არის რომ გამოვიდეს და ასევე მაყურებლისთვის ვიტყვი რომ შემაჯამებელი გამოსვლა როგორც თამაშებში ახოლმე ჯერ დაკარგული არაფერი არ არის, შეიძლება გადაწონოს ბოლოს კარგად ნათქვამმა, შეჯამებამ, მანამდე ჯვარედინი დაკითხვის მინუსები ან პლუსები, არ ვიცი. ისევ ამბობ. აბა გისმენთ? მოგესალმებით, მისალმები პატიცემულ ექსპერტებს, მადლობა მოწინააღმდეგებულ საინტერესო დებატებისთვის. მე ვეცდები შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და ვისაუბრო იმ ოპერაციებებზე, რომლებიც აშკარად ვაჩვენეთ ჩვენმა გუნდმა.
პირველ რიგში დავიწყებ იმით, რა იყო თემა. თემა იყო ჰაერის დაბინძურება და ჩვენ გქონდა შემოთავაზებული კონკრეტული кейსი, რომელიც გულისხმობდა ბრაუნფილდების მეშვეობით ერთის მხრივ შემოსავლების გაჩენას და მეორე მხრივ ამ ბრაუნფილდების ნაწილის რეკრეაციას გამწვანებას. ხოლო მეორე გუნდის მხრიდან უბრალოდ მივიღეთ მათი ეკონომიკური ხედვის კიდევ ერთი პრეზენტაცია. ახლა გადავალ და ჩავშლი რას გულისხმობ, რა იყო თითოეული შეჯახების არე, რომელმაც ნათლად დაგვანახა ჩვენი გუნდის უპირატესობა. პირველ რიგში ეს იყო ის, რომ ვერ გავიგეთ მოწინააღმდეგე გუნდი ენდობა საერთაშორისო ორგანიზაციებს, როგორც არის მაგალითად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია თუ არ ენდობა. ისინი ერთის მხრივ ენდობიან, როცა თვითონ გვთავაზობენ გარკვეულ სტატისტიკებს და მეორე მხრივ არ ენდობიან, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია გვეუბნება, რომ თქვენს ქვეყანაში ჰაერი კლავს ადამიანებს. დაახლოებით 3000 ადამიანი იღუპება ყოველწლიურად იმის გამო, რომ ჰაერი გაქვთ დაბინძურებული და ისინი გვეუბნებიან, რომ არა, კორელაციას ვერ ვხედავთ, ჰაერი არ კლავს, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ცდება, არ არის ავტორიტეტული ორგანიზაცია, ან რაიმე სხვა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ისინი უბრალოდ საკუთარ დაშვებებით გველაპარაკებიან საკუთარი ვარაუდობით და ნებისმიერ ავტორიტეტულ ორგანიზაციას იყენებენ იმ შემთხვევაში, როცა მათ აწყობთ და უგულებელყოფენ მაშინ, როცა არ აწყობთ. მეორე იყო პრივატიზების საკითხი. ორივე გუნდს ჰქონდა შემოთავაზებული პრივატიზების საკითხი, თუმცა შეჯახების არი იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი. რადგან ვსაუბრობთ ჰაერის დაბინძურებაზე, შეჯახების არი იყო ტყეებთან დაკავშირებით. ჩვენ ვამბობთ, რომ ტყეები უნდა გასხვისდეს, არ ვართ ამის წინააღმდეგი, უნდა იყოს ის პოლიტიკა, რომელიც არის განვითარებულ ქვეყნების უმრავლესობაში, ხოლო ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ვერანაირად ვერ დაასაბუთეს, რატომ შეიძლება მოგებაზე ორიენტირებულ ბიზნესს გაუჩნდეს სურვილი, რომ იყიდოს ტყე, რომლისგანაც ვერანაირ შემოსავალს ვერ მიიღებს. ჩვენ ალტერნატივას ვთავაზობთ იმის სახით, რომ თუ ბიზნეს სურს, რომ კი, არა მოგების, არამედ რაიმე მიზნების გამო უნდა ამ ტყის შეძენა და მას არ გაჩეხავს, კი ბატონო, მას შეუძლია აი ამ დათქმით, რომ არ გაჩეხავს და მოუვლის მას, ჩვენ მივცემთ მას ტყეს. ასევე იყო საწარმოებს და ფილტრებზე. თვითონაც თავის გამოსვლაში არავერთხელ აღნიშნეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ფილტრები აქვს საწარმოოს და ესეც უნდა იყოს, თუმცა ისინი საუბრობენ, აი 15 წლის მერე რო გამდიდრებით, ან თუ გამდიდრებით უბრალოდ, მაშინ თავისი დააყენებენ საწარმოები ფილტრებს. თუმცა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის მოგებაზე ორიენტირებული საწარმო, რომელიც მინიმალურსაც სურს მინიმალური დანახარჯებით მიიღოს გაცილებით დიდი მოგება, თავისით, ანუ ჩვენ უბრალოდ უნდა ვიყოთ მათი კეთილინების იმედზე, გვექნება სუფთა ჰაერი თუ არ გვექნება სუფთა ჰაერი. ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ თუ გამდიდრდებით და ვერ გამდიდრდებით, მინდა გითხრათ ძალიან მარტივ მაგალითის გამო, რადგან მათ უარყვეს ყველა ის რეგულაცია, რომელიც ჩვენ ნატომდე და ევროკავშირამდე მიგვიყვანს. ამ რეგულაციების ვერყოფის შემთხვევაში კი ვერანაირად ვერ ვიქნებით ამ ორგანიზაციების წევრი და აი ეს დიდი მეზობელი, რომელიც უკვე აღვნიშნეთ, რომელიც ესიზებოდა გვიყურებს, არანაირად არ მოგხსოვს იმის უფლებას, რომ 15 წელიწადში გაცილებით მდიდარი ქვეყანა ვიყოთ. ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ ანუ სხვა მინუსი ვერ დაგვინახეს და შეჯახების არი იყო ისიც, რომ საუბრობდნენ საკმარისად დიდ ტერიტორიას გავამწვანებთ ჩვენ ქალაქში თუ ვერ გავამწვანებთ. დათვლილად ციფრების მეშვეობით შემოგთავაზეთ, რამდენს გავამწვანებთ, ეხლა რამდენია და რამდენი იქნება ამ პერიოდის შემდეგ. ანუ გარკვეულწილად ისინი რჩება შევეჭრება გვეთანხმებიან და მათაც სურთ, რომ ქალაქში ამ ბრაუნფილდების ნაცვლად გამწვანებული ტერიტორია გქონდეს. ასევე ვსაუბრობთ, ასევე ძალიან ისეთი შეცდომები დაუშვეს, მაგალითად, რომ თუმე მარნეულის მოსახლეობას უნდა ვკითხოთ თბილისში და უგავთ თუ არა ხეებს ჩვენი ფულით. თბილისი არის თვითმმართველი ქალაქი, ის თვითონ გადაწყვეტს მას სურს თავის ფულით დარგოს ხეებით, არ სურს და აქ მარნეულის მოსახლეობა ნამდვილად არაფერ შუაში არ არის, თუმცა ეს მცირე უზუსტობა იყო. საბოლოო ჯამში შევაჯამებ და ვიტყვი რას, რომ ერთის მხრივ ქონდა სათუო იდეებზე, დაშვებებზე დაფუძნებული кейსი, რომელიც მოწინააღმდეგე გუნდმა შემოგთავაზა, რომელიც მიხედვითაც ან გამდიდრდებით 15 წელიწადში, ან ვერ გამდიდრდებით, ან დააყენებს საწარმო ფილს, ან არ დააყენებს, ან მოიჭრება ტყეები კერძო საკუთრების მიერ, ან არ მოიჭრება და მეორე მხრივ ქონდა ჩვენი კონკრეტული кейსი, რომელიც მიხედვითაც გვაქვს პრობლემა, გვაქვს გადაჭრის გზა, გაწერილი ციფრებში, სტატისტიკებზე, თბილისის გენერალური განაჩენიერების გეგმაზე დაყრდნობით შემუშავებული, გვაქვს კონკრეტული შედეგები, რომელსაც ამ ყველაფრის მიხედვით დავდებთ. ეს შედეგები არ იქნება, რა თქმა უნდა, საკმარისი, თუმცა იქნება კონკრეტული, იქნება ძალიან ბევრის მომცემი და ქალაქში გვექნება ბევრად სუფთა ჰაერი, ვიდრე გვაქვს ახლა. მადლობა ყურადღებისთვის. გირჩის შემაჯამებელ გამოსვლას მოусმენთ. შეგიძლიათ ერთი წუთი აიღოთ, იმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, როგორც წესი, შემაჯამებელი გამოსვლა ერთ-ერთი ეფექტიანი ინსტრუმენტი არის იმისთვის, რომ დებატებში გუნდმა გაიმარჯვოს. მას შემდეგ, რაც გირჩის შემაჯამებელ გამოსვლას მოვისმენთ, შემდეგ ექსპერტები უკვე თავიანთ არჩევანს გააკეთებენ და რა ვიცი, მაყურებლისთვის ვამბობ, რომ ექსპერტები ჟიური არჩევანს აკეთებს არა ორი პარტიის პოლიტიკურ ხედვას შორის, ანუ ისინი არჩევენ არა ის თუ გირჩის პოლიტიკური ხედვა უფრო სწორი და მათთვის უფრო მისაღები თუ სამოქალაქო მოძრაობის, არამედ იმას თუ რამდენად კარგად იყო არგუმენტები წარმოდგენილი თითოეული გუნდის მიერ, როგორ იასპარეზეს მათ დებატებში, როგორ გამოვიდნენ სწორედ ამაზე დაყრდნობით. და მას შემდეგ, რაც უკვე ჟიური აიღებს მიკროფონს ხელში და დაიწყებს ლაპარაკს, შეწყდება ზარების მიღება ჩვენს ინტერაქტივში.
და ბოლო წამები არის ამისთვის, ბოლო წამები არ არის, 4 წუთი დარჩა გუნდს რო გამოვიდეს. 2-0-3-32-01 არის სამოქალაქო მოძრაობა, 2-0-3-32-02 არის გირჩი. დებატები მიმდინარეობს 2010 წლიდან, მასში მონაწილეობა მიიღო 400-ზე მეტმა ახალგაზრდამ და ახლა უკვე 9 წელი გავიდა, ზოგი უკვე დიდ პოლიტიკაში არის მოსული, ბრჭყალებს გარეთ. ნახოთ მე რა მოხდება. როგორც ვთქვი, მზად ახართ და მოგისმენთ ხო? მოგესალმებით, მე ვარ ანა ჩიქოვანი, პოლიტიკური პარტია გირჩი. ჩვენი თემა იყო ჰაერის დაბინძურება, რაზეც ვისაუბრეთ თქვენთან ერთად. მე მინდა შევეხო პირველ რიგში ჩვენი ოპონენტების თემას, რომლებიც გვთავაზობენ ასეთ greenfield-ების, brownfield-ების უკაცრავად იდეას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ნათელი არ არის, როგორი ფუნქციონირებს ეს brownfield-ები, იმიტომ რომ კონკრეტული მაგალითები არ დაუსახელებიათ. მათ ამ თემასთან დაკავშირებით ასევე გაურკვეველია რა მიზეზით შეიძლება ინვესტორს უნდოდეს, რომ მსგავსი ტიპის ბიზნესში ჩაერთოს, ამაზეც არ იყო პასუხი ნათელი, სცადეს პასუხის გაცემა, მაგრამ არ იყო ამაზე პასუხი ნათელი. შესაბამისად, ასევე ჩემთვის მნიშვნელოვანი საკითხი კიდე შეიძლება იყოს ის, რომ სინამდვილეში ჩვენ ვერ ვხედავთ გამწვანებით შედეგს ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გვაქვს ბევრი ქვეყნის მაგალითი, რომელშიც ანუ იგივე პოლონეთი ვახსენეთ, სადაც არის გამწვანებული ქვეყანა, მაგრამ იქ არ არის ჰაერის დაბინძურების კარგი მაჩვენებელი და მე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენმა ოპონენტმა თქვა, რომ იმიტომ რომ იქ ინდუსტრიალიზაცია არის მაღალი და საწარმოები და ასე შემდეგ და ჩვენ თუ ეს გვექნება, ვიქნებით. ანუ ჩვენ ინდუსტრიალიზაციაზე უარს ვამბობ და საწარმოებზე უარს ვამბობთ. ანუ რა ლოგიკა არის თუ ჩვენ გვინდა რომ ოდნავ მაინც დავეწიოთ ევროპის ქვეყნებს, შესაბამისად გვინდა რომ განვითარებულები ვიყოთ ისე როგორც ისინი არიან და თუ გამწვანებაში ვეჯიბრებით, მაშინ სხვა რაღაცებში რატო არ ვეჯიბრებით? ანუ შესაბამისად თუ ჩვენთანაც იგივე დონე იქნება საწარმოების, იგივე დაბინძურების დონე გვექნება ჩვენთანაც. ასევე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ მაგალითად არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, ყატარში, ამ ტიპის ქვეყნებში მუშიპური არის ძალიან მაღალი, მაგრამ იქ სიკვდილიანობის მუშიპური არის ძალიან მაღალი, თუმცა დაბინძურებული არის ეს ქვეყნები, ჰაერის დაბინძურება იქ მაღალია, თუმცა სიკვდილიანობის მაჩვენებელი დაბალია იმასთან შედარებით, მაგალითად ვიდრე არის ავღანეთში, რომელშიც ჰაერის დაბინძურება შედარებით დაბალია, მაგრამ მუშიპური აქვს, ანუ ღარიბები არიან. ანუ ამით იმის ხაზგასმა მინდა, რომ სინამდვილეში მთავარი პრობლემა არის სიღარიბე და მე ჩვენი პროგრამის მთავარი მიზანიც ეგ იყო, რომ ჩვენ დაგვემტკიცებინა, რომ სინამდვილეში თუ ადამიანს არ აქვს საშუალება, რომ უკურნალოს თუნდაც თავის პრობლემას, ადამიანებს ყავთ შიმშილით და ვირჩევთ მწვანე ნარგავებს, რომელიც ვიცით, რომ თბილისის პირობებში არ არის სარგებლიანი, იმიტომ რომ ჩემმა მეგობრებმაც აღნიშნეს, რომ თბილისის მდებარეობა ისეთია, რომ არ ნიავდება ქალაქი კარგად, შესაბამისად მგონია, რომ მათი პროგრამა დაემსგავსება ბატონი ნარმანიას პროგრამას 1 მილიონი ხის შესახებ, რომელიც ვიცით როგორი ეფექტური იყო. შესაბამისად მე ვერ ვხედავ კორელაციას მაგალითად სიკვდილიანობასა და ჰაერის დაბინძურებას შორის. ვიცით ჩვენ, რომ ჰაერის დაბინძურება ერთ-ერთი ცვლადი არის, რაც იწვევს შესაძლებელია სიკვდილიანობას, მაგრამ აქ საუბარი იყო მათ გამოსვლაში გულსისხლძარღვთა დაავადებების მატებაზე და ასე შემდეგ, რაც შესაძლებელია იყოს მაგალითად ქოლესტერინის მატებით გამოწვეული ცუდი ხარისხის საკვები და ასე შემდეგ. ანუ რეალური კორელაცია მათ შორის ჯანდაცვის კვლევებითაც კი არ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, მართლა ჰაერის დაბინძურება არის ამის გამომწვევი თუ არ არის. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ვაღიარებთ, რომ ქალაქში გვაქვს ამ ტიპის პრობლემა და სწორედ თავარი მიზანი სწორედ გვინდა იყოს ის, რომ აღარ ვიყოთ ღარიბები და შევძლოთ უკეთესი მანქანების ყიდვა, შევძლოთ გქონდეს უკეთესი ქარხნები, უფრო განვითარებული, გქონდეს მაღალი ტექნოლოგიები და მე მგონია, რომ ეკოლოგიაზე როცა ვსაუბრობთ, ეკოლოგიის პრობლემა არ იყო წამოჭრილიო, ეკოლოგიასაც ამითი უშველით, სხვა მეტი ვერაფრით ვერ უშველით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ქვეყნის მაგალითები. მათ შორის საუბარი როცა იყო იმაზე, რომ ევროპის ქვეყნებში ასე ხდება, ჩვენ რა თქმა უნდა იმის აღნიშნაც მინდა, რომ ის რეგულაციები, რომლებზეც ვსაუბრობდით, რომ აი ევროკავშირში არ მიგვიღებენ და ნატოში არ მიგვიღებენ, ისედაც მიღებული აქვს ძალიან ბევრი რეგულაცია უკვე ჩვენს მთავრობას. მიმდინარე პირობებში ჩვენ თითქმის ყველა საერთაშორისო გარემოს დამცველი ორგანიზაციების წევრი ვართ, თითქმის ყველაფერს მივუყვებით და ვაკმაყოფილებთ, მაგრამ ვართ იქ, სადაც ვართ, იმიტომ რომ ვართ ძალიან ღარიბები და სანამ ამას არ უშველით, არაფერი არ გვეშველება. მადლობა. ორივე გუნდს. მადლობა ორივე გუნდს. ახლა გავიგოთ ვინ მოიგო. ამისთვის ექსპერტებს უნდა მივმართოთ, თითოეულს აქვს დრო რომ თქვას 2 წინადადება და შემდეგ ვისაძლევს ხმას. საერთო ჯამში 20-25 წამით. მე თუ შეიძლება გამოვყოფ
რა თქმა უნდა ერთ გუნდს მივეცი ჩემი ხმა, მაგრამ თითო მოთამაშეს ორივე გუნდიდან გამოყოფ. ძალიან მომეწონა ზურა გირჩი, რომელმაც მინდა რომ თბილისის მერი ზურა ცოტნე უკაცრავად, რომელიც მინდა რომ თბილისის მერი გახდეს და ყვითელი ავტობუსები გააქროს ჩვენი ქუჩებიდან, ძალიან კარგი იქნება და თქვენი საბოლოო გამოსვლა ჩემთვის ძალიან ისეთი ეფექტური და დამაჯერებელი იყო და ჩემს ერთ ხმას მივცემ სამოქალაქო მოძრაობას. მივესალმები კიდევ ერთხელ ორივე გუნდს, ძალიან კარგი თამაში იყო. თემიდან გამომდინარე რომ შემეძლოს ორივე გუნდს პირველ ადგილს მივანიჭებდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კარგია რომ მომავალი პოლიტიკოსები და მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ ამ არენაზე, აი ასეთი საკითხებით უკვე ახლა ინტერესდებით და იმედია რომ შემდეგ როდესაც თანამდებობებზე იქნებით არ დაგავიწყდებათ ეს საკითხები, იმიტომ რომ ამის მომსწრებებიც ყოფილი ვართ. ახლა რაც შეეხება მე უფრო კონკრეტულ кейს მივეცი უპირატესობა ამ შემთხვევაში მით უფრო რომ ეს кейსი ჩემთვის არ იყო ახლა ძალიან უცნობი, პირდაპირ გეტყვით რომ ბრაუნფილდების საკითხი იყო გენგეგმაში და აქედან გამომდინარე კარგია რომ მათ გენგეგმაც წაიკითხეს. თქვენც გისმენთ? კარგით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა ორივე გუნდს საინტერესო თამაშისთვის. ჩემთვის როგორც აი დებატების ფორმატის ექსპერტისთვის, რომელიც იღებდა მონაწილეობას ამ ფორმატის შემუშავებაში, უკეთესად ამ თამაშში თავი გაართვა თავის პასუხისმგებლობებს სამოქალაქო მოძრაობამ, ამიტომ ჩემი გულად წავა სამოქალაქო მოძრაობას. დიდი მადლობა, მეც ხმა მიეცი სამოქალაქო მოძრაობას და მინდა გირჩს მივმართო, რომ ძალიან ბევრი უხეში შეცდომა დაუშვით უბრალოდ მომზადებაში და არ იყავით სამწუხაროდ თანმიმდევრულები, თუნდაც კლასიკური ლიბერალისტური თეორიის თანახმად ასე რომ მადლობა, თქვენ ანუ ჯერჯერობით ანგარიში არის 4-0, უბრალოდ 5-0-ია, იმიტომ რომ ინტერაქტივის შედეგები ესეთია 62.5 აქვს სამოქალაქო მოძრაობას, 27.5 გირჩს. თუმცა მე მგონი ყველანი დაგვეთანხმება, რომ გაცილებით უფრო დაძაბული თამაში იყო, ვიდრე ანგარიში აჩვენებს ამას. თქვათ 5-0-ის თამაში არ ყოფილა, ორივე გუნდი კარგად წარმოჩინდა და შემდეგ ვნახოთ რა მოხდება. მადლობა ვინც გვიყურეთ, შაბათობით 7:30-ზე TV პირველზე. მომდევნო 2 თვე-ნახევრის განმავლობაში გვექნება ეს დებატები და უკვე რა ვიცი ინტერესი არის, ხალხი გვიყურებს. მე თვითონ ძალიან ჩართული ვარ, მაინტერესებს რა მოხდება. მადლობა რომ გვიყურეთ, ერთი კვირის მერე შევხვდებით ისევ.